კარგად გესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს, გისურვებთ ყველას დაგლოცავდი ტრადიციულად. თიხლეშანავე გილელოთეა და ხელშანა ვბირქოთეა. პარაშა, რომელსაც რომ წერად ეს იქნება პარაშატ ააზინუ, ჩვენი მომავალი შაბათის პარაშა. ჩვენ დინბრეთ ორას ჩვენ ვეხევით ეხლა ცოტათი ოდნათი ვაიელეხ დავაკავშირებ წასულ შაბათს, დავაკავშირებ პარაშატ ააზინუსთან, იქნება დაკავშირებული და თან ქიფურზეც ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ჩვენ ვწერავთ თუმცა პარაშატ ააზინუსკენ, მაგრამ ჩვენ ქიფურის წინეთ ვდგავართ და ეს ალახოტები დინები თუ ტრადიციები რაც ეხება ქიფურს, მინდა რომ ჩვენმა ჯამაათმა ყველამ კარგად ვიცოდეთ. მოშე რაბენუ ხსნის პარაშას განთქმულ მონოლოგით, რომელიც რომ იწყება ამ სიტყვებით: ააზინუ შამაიმ ვადაბერა ვეთიშმა ყარეც იმრეფი. მოისმინეთ მცებო დავილაპარაკებ, ყური დამიგდოს ქვეყანა მიწამაო, ნალაპარაკებსა პირის ჩემისას. წასილავს როგორც რომ წვიმისებრი ნავაჭრები ჩემი, იგი თორა რომელიც რომ გასწავლეთ. ლიქხი ქილეკახთოვ ნატათილახე თორათი ართაღაზობუ თიზალ ქატალიმრათი სვეთავს როგორც რომ ცვერი ნამი, იგი სიტყვები ნალაპარაკები ჩემი. შვილებო ისრაელისაო, გამჩენი სახელს როცა მოვიხსენიებ, მიეცით სიდიდე ღმერთსა ჩვენსა. აცურ თამი ფაყოლო გამსახველი სრული არის ნამუშევარი მისი უფლისა და ყოველი გზები მისი სამართლიანი არის. ღმერთი ბრძანდება ჭიშმარიტი და მასში სიყალბე არ არსებობს. ცადიკი და სწორი ბრძანდება ის. კალგადოშ ჩვენ ყველამ ვიცით, ცნობილი არის ჩვენთვის, რომ დაწყებული პარაშატ ვაიელეხიდან მოშე რაბენუ დამდგარი არის მის გადაცვალების დღეში. მოშე გადაცვალების დღეზე თორა წერავს პარაშატ ვაიელეხში და ასე დავიწყეთ, წავიკითხეთ იქ. ვაიელეხ მოშე ვაიდაბერ ეტ ადევარიმა ელე ელ ქოლ ისრაელ. წავიდა მოშე და ესაუბრა და ელაპარაკა იგი საუბრები ესენი იმართ ყოველ ისრაელსა. სეფერ თორაში არ წერია რა ისაუბრა მოშემ. ეტ ადევარიმა ელე, ეთ ქოლ ადევარიმა ელე, იგი ყოველი საუბრები ესენი ელაპარაკა მთელ საისრაელოს. მერე წერავს თორა ეუნება მათ ბენ მეა ვეესრიმ შანა ანოხი აიომ. მე ვარ დღეს 120 წლისა, დღეს შემისრულდა მე 120 წელი, დღეს ვარ დაბადებული და დღესვე კი უნდა მივბარდე მიწას. შეეძლო სეფერ თორას დაეწერა ვაიელეხ მოშე ვაიდაბერ ელ ქოლ ისრაელ ვაიომერ ალეემ ბენ მეა ვესრიმ შანა ანოხი აიომ. დაწერა სეფერ თორამ ვაიელეხ მოშე ვაიდაბერ ეთ ქოლ ადევარიმა ელე, ილაპარაკა ყველაფერი ეს სიტყვები მთელ საისრაელოს უთხრა და მერე წერია დაეუნება მათ. ესე იგი სხვა ნალაპარაკებია. შეკითხვა იბადება, რა ითქვა თავიდან, სად წავიდა მოშე, რა ჩამოიტანა, რა ილაპარაკა, რომელიც რომ სეფერ თორაში არ არის გახილული, არ გვიწერავს პარაშა, არ გვიმხელს თორა, რა იყო ის სიტყვები, რომელიც რომ მოშე მიიღო. მერე კი წერია რა უთხრა ისრაელს, რა გადასცა, მაგრამ ტექსტიდან გამომდინარე ორნაირია აქ. ერთი მოშემ ილაპარაკა და აქ არ წერია და მეორე რაც მოშემ კი ილაპარაკა და გადაცა საისრაელოს. მაგრამ ბრძანებს კაბალის რაბები, ნახეთ ორ ჰაიმ აკადოშის ფირუში ადგილზე. ვაიელეხ მოშე, აქ არ არის ლაპარაკი ფიზიკურად მოშეს სიარულზე. ლაპარაკი არის მოშეს ნეშამაზე. რადგანაც რომ ჭიშმარიტი ადამიანები. ცადიკიმები, გამ ჩემთან სიახლოვით მყოფნი ხალხი, გრძნობენ სიახლოვეს გამ ჩემთან, მეტად გადაცვალებისწინეთ. ნეშამა მათი, როცა გამ ჩემთან ადის, გრძნობს, როდის იქნება გამ ჩემთან დარჩენა, გადაცვალება და ამ ქვეყნიერობიდან მოშორება. რო დაიწერა თავიდან, ვაიელეხ მოშე, წავიდა მოშეს ნეშამამაო. დაიგრძნო მოსეშ ნეშამამ და ჩამოიტანა საუბრები. რა იყო ის საუბრები? გრძნობა, რომ ის უკვე მიდიოდა ტევებდა ქვეყანას. და ამიტომ ვაიომერ ელაპარაკა მოშემ მათ საისრაელოს და ეუნება: ჩემ ნეშამიდან რაც ვისწავლე, იმას გადმოგცემთ. 120 წლის ვარ მე დღეს და დღეს ვგრძნობ, რომ არის მოსული დღე ჩემი სიკვდილისაო. აქედან პასუხიც გაქვე მიღებული უკვე მაგარი შეკითხვა. გემარაბასხეთ სახიმში არის 7 რამ არის, რომელიც რომ დამალულია ყველა ადამიანიდან სიცოცხლეში ვერ გაიგებს ადამიანი, მათ შორის გადაცვალების დღეს. მაშასა და მე მოშე რო ამბობს, რომ დღეს შემთელდა ჩემი წლები სიცოცხლის, 120 წლისა ვარ მე დღეს, დღეს დავიბადე, დღეს მივცვალდები. სიდან იცოდა მოშემ გადაცვალების დღე, ის დღე რო იყო. გამჩენი თუ არ უმხელს ადამიანს, ცოცხალს გადაცვალების დღეს. და არ წერია თალმუდში რომ არის 20 მინაქლალ, რა ერთი თუ ორი გამორჩეული კაცობრიობაში, რომელსაც გამჩენმა კი ჩააბარა ეს სეკრეტი. მაშასა და მე თუ ადამიანს არ ეტყვიან მას და არ იცის მისი გადაცვალების დღე, მხოლოდ მარტო ერთი იყო ადამ არიშონი, მეტი არავინ. თუ ასე არის, სიდან იცის მოშე. ამიტომ ამ ფირუშში რო გავაფირუშეთ ორახაიმის სიტყვებით, ეს უკვე გავიგეთ. მოშე რაბენუს ნეშამამ იგრძნო სიახლოვე მაგარი გამჩენთან, ნეშამა უკვე ახლოვდებოდა, იმ წერტილზე მივიდა, მიეკრა, როგორც მაგნეტი მაგნეტს ეკრება, დაბრუნებას უძლელდებოდა. იგრძნო მოშემ დაბლა, რომ უკვე ნეშამა მიახლოვდა მის ბოლოს და ეუნება მაშინ საისრაელოს, ჩემ გრძნობით გელაპარაკებით, რომ დღეს უნდა მივბარდები წასაო. აქედან გამომდინარე პარაშატ ვაიელეხი, ეს არის მოშეს გრძნობები, მისი ბოლო დღე რო იყო. ახლა კი მოშე მოდის დღევანდელ პარაშაში, პარაშატ ააზინუში. მოშე მოახსენებს და ლაპარაკობს, მოშე, ფიზიკური მოშე, ტანი ლაპარაკობს. ააზინუ აშამაიმ ვადაბერა. მოისმინე ნეშამაო, რომელიც არის დამსგავსებული შამაიმზე, რასაც მე ვილაპარაკებო. ყური დამიგდეო დედამიწიდან მოსულო ტანო, ჩემ სიტყვებ კარგად მოусმინეთო. ხო გავიგეო, რომ მე მივდივარ ამ ქვეყნიდანაო. მე ვღებულობ ჩემ თავზეო, მოშე ამბობს ამას. ანი მეკაბელ ყალაცმი ლ ალეხეთ მინაყოლა. ესეც ასე ადვილი არ იყო. მიდრაში ბრძანებს ცადიკ ადამიანებს, ღირსეულებს, სანამ თვითონ თავიანთ ბედს არ ურიგდებიან, მანამდე არ გეყრება ტანი ნეშამას. გავუგიდი კარგად. והגאון בספר ידי משה מסביר את זה, ვისაც უნდა ნახოს פירוש מדהים, რატო რა არის მიზეზი? მიდრაშ რაბა ვაიელეხი. და მიდრაში ბრძანებს მოშე რაბენუს ბევრ თხოვდა გამჩენს მაცოცხლე უფალო. და ასე გეტყოდით ჯამაათს. რითი განსხვავდება პირველი ქიფური მოშესი მოშეს ბოლო ქიფურს? მოშეს პირველი ქიფური, როცა ისრაელმა შესწოდა გამჩენს, ჩაიდინეს ყეგელის სოდო, ადის მოშე მესამეჯერ მაღლა. ქიფურის დღე იყო, როცა გამჩენი ეუნება მოშეს, იპატიებია ეს სოდო ისრაელისთვის. ჩადი დაბლა და ჩაუტარე მათ ლუხოთი მეორე, 10 ცნება მეორეჯერ დაწერილი. დაბეჭდილია მოკვეთილი ქვებზე მიართვის საისრაელოს. მოშე რაბენუ გამჩენიდან ისმენს ამ სიტყვებს, მიპატიებია მათთვის შვილო. ბოლო ქიფური მოშესი. ეხლა მას ვერ გასწავლით აქ, ვისაც გინდათ ჩემი სეფერი რომ აქვს დაწერილი, შეელოთ უჩუბოთ სიახ იააკობი, ხელეკ ალეფ პირველ ნაწილში წინასიტყვაობაში იქ მაგარი სეკრეტი გავამხილე. მოშემ რო დაიწყო მისი 515 ლოცვები, როდის დაასრულა მოშემ მე-515 ლოცვა, ეს იყო თეფილათ ნეყილა. მაშინ იმ ქიფურში, მოშეს ბოლო ქიფურში, გამჩენი მოშეს ეუბნება, ლო, თუ პირველ ქიფურში შენი ნალოცი მივიღე, ისრაელ შენი ლოცვით ეპატია და მათ ეს სოდო შევარჩინე და მაგენი ცოცხლები დარჩებიან. შენ მოშე შენ თავზე ლოცვილობ კერძოდ, ამ არ გაპატიებ იცოდე, ამ ცოდოთ არ გაპატიებ, შენი ლოც არ არის მიღებულიო. ნაყალ თუ პირველი ნეყილა პირველ ქიფურში, ეს იყო მოშეს დაბეჭდილი ლოცვები მაღლა, თორის ჩამოტანა დაბლა. ეხლა კი მოშეს ბოლო ქიფურში მოშესთვის დაიბეჭდა მცები და უკვე მოშეს ლოცვა მაღლა აღარ დიოდა. აი, ესეც ვისწავლეთ, ხო? მაივდელ ბენ ქიფური შონ ლე ქიფურა ხარონ. რითი განსხვავდება მოშეს პირველი ქიფური და ბოლო ქიფური? იქ გამჩენი პატიობს, აქ გამჩენი უარყოფს. ლო, არ გაპატიებ შვილო. მოშე ბევრს ლოცვილობს. მოშეს არ ეპატია, მაგრამ გამჩენს უნდა, რომ მოშემ შეურიგდეს ბედს. რას აკეთებს აკადოშ ბარუხუ? მოახსენებს მოშეს, შვილო მოშე, როგორ უნდა დაგტევო მე შენ ცოცხალიო, აგერ მოსული არის დრო, იეუშუა შენი მოწაფე, შენი თალმიდი, შენი გაზრდილი შვილი, ის დრო მოვიდა რომ მან უნდა დაუდგეს ისრაელი შვილსა, ბელა და თადა მანიგათაო. შენ რომ გაცოცხლო, ისიც რო იყოს და შენც რო იყო, არ ეცარიხლიო დაბარ ეხადლადორ, ერთი მანიგი, ერთი მეფე, ორი მეფე თაჯს ვერ დაიდებსო. მოშე გამჩენს პასუხობს და მოახსენებს, მაგარ იყოს მიზეზი რომ მე არ დამტეო ცოცხალიო, დღეიდან მიმიღია ჩემ თავზეო, მე ვიქნები მოწაფე, ჩემი თალმიდი იეუშუა იქნება ჩემი რაბიო, ის იქნება მანიგი, მე ვიქნები თალმიდი, ის იქნება მეფე, მე ვიქნები მრევლიდან ერთი კაციო, იყოს იეუშუა და მეც დამტევე ცოცხალიო. მოახსენა გამჩენმა მოშეს ვასეა, კი ბატონო, დაგტოვებ. ბოლო დღეს ხდება ეს მთელი დიალოგი ლაპარაკი. ებრძანა მოშეს, მიაკითხე იეუშუა კარავში, როგორც რომ ის იყო დამდგარი, განწყობილი, გამზადებული, რო გემსახურო შენ, გეწე, რო შენ ემსახურო მას. მოდის მოშე რაბენუ იეუშუაყის კარავთან, ხელდაკრეფილი თალმიდივით, მონასავი დგა. გამოდის იეუშუაყი, მოშესკენ უნდა წამოვიდეს. ბატონო რაბი, რა შვებით აქ? შვილო, მე აღარა ვარ თქვენი რაბიო. დღეიდან შენ ახარ რაბი, რაბი იეუშუა, მე ვარ შენი მოწაფე თალმიდი. შენ ახარ უფროსი, მე ვარ მორჩილი შენი. მე ვარ შენი მოსამსახურეო. რაბი, რას კადრულობო? რას ამბობ რაბიო? ენგრედ გადაწყვიტა გამჩენმაო და ასეც იქნებაო. გამოყვა იეუშუას მოშენ. იეუშუა კი შუაში არებოდა, მუშე მარჯვნივ მოყვებოდა, დანარჩენები მარცხნივ. იარებოდნენ ერთ ალპს, სანამდეც მოვიდნენ ოელმოყეთში. ოელმოყეთში. გამჩენის ხურბლი ჩამოაწვა კარავს, ტაზარს. გამჩენი დადგა მაღლიდან. როცა მოშე შედიოდა შიგნით, მოშეს ღურბელი არ ხვდებოდა. რატომ? მოშე აი ასპაკლარია მეირა, პირდაპირ უყურებდა კაცმა კაცს რო ელაპარაკოს, პირი პირზე ენგრეთ საუბრობდა გამჩენთან შეხინასთან. მაგრამ იოშუა არ აქვს ამის უფლება იხილოს მოშეს ნახე რაც ნახა მოშემ. გამჩენი ჩემე ეპარა, ქემოსარკესავით, ქემოყანან, შახორ, არ ხედავს იოშუაყი. მოშე რაბენუ დამდგარია იოშუაყიც და შუაში ღურბლიც ყვიტავს კიდევ მათ შორის და გამჩენი ელაპარაკება იოშუაყს. მოშეს არ ესმის. დაამთავრა გამჩენმა იოშუაყთან ლაპარაკი. გამოდის იოშუაყი, გამოყვება მოშე როგორც თალმიდი. იკითხება მოშე იოშუაყ. რა გიბრძანა გამჩენმა თუ შეიძლება რო გავიგო? პასუხ აძლევს ეუნება იოშუაყი მოშეს. დაივიწყეთო რომ დღეიდან მე ვარ რაბი, თქვენ ხართ ჩემი მორჩილი თალმიდი. მე ვარ ბრძანებელი, შენ ხარ შემსრულებელი. თქვენ რომ ბრძანდებოდით რაბი, მე ვიყავი თქვენი თალმიდი. როდის მე გამიბედნია მიკითხია რა გიბრძანა გამჩენმაო? რა პირით მეკითხებით ბატონო? რა გიბრძანა გამჩენმაო? ეს ჩემ და გამჩენის შუაა. რა უფლებით მოდიხარ მეკითხები მანიქს ამ შეკითხვას? ეს რომ მოისმინა მოშემ, შუბლზე გაირტყა ხელი და დაიძახა. 1000ჯერ მოუკვდე მიჯობნია ამნაირ სიცოცხლეს რომ ჩემ სიცოცხლეში ვნახო, ჩემი ასე აგდებაო. ელეფ მითოთ ველოკინახათ. 1000 სიკვდილი და არა ერთი თაკილი. შლომო მელეხი ამას რო უყურებს წინასწარმეტყველობით. დაწერა შირ აშირიმში კაშა ხიშოლკინან რეშაპე არიშპეშ შალევედიან ძნელი და მაგარი არის როგორც რომ ჯოჯოხეთის ალი და ცეცხლი თაკილობა კინა კაცმა კაცს რო ეთაკილოსო ნაპერწკლები მისი დაწვავს ადამიანს როგორც რომ ხანძარი ცეცხლისაო. მაგრამ შვილო იეშუაყო მაინც დამილოცნი ხარ. მაიმ რაბინ ლოიოხლულ ეხაბოდეტავა წყლებმა მრავლებმა არ შეუძლია მათ ჩააქროს სიყვარულობა. შენ სიყვარულს როგორც ჩემი გაზრდილი შვილი ჩემი გულით ყოველთვის ვატარებ. დღეს შენ ხარ რაბი მე ვარ თალმიდი მაგრამ მუდმივ დარჩები შენი გამზდელი რაბი. მუდმივ ვიქნები შენი სიყვარულის გულით მატარებელი. ამას ვერავინ წამარტვებს მე. გაშალა მოშემ ხელები და დაიძახა ღმერთო მამკალი წამიყვანე ამ ქვეყნიდან მზათა ვარ ურიგდები ჩემ ბედს. ამასაც ელოდებოდა გამჩენი. სანამ ცადიკი თვითონ თავისით გრძნობით არ არის განწყობილი, არ არის გამზადებული, რომ შეუერთდეს მის მომავალ ქვეყანას, გამჩენი ცადიკი არ მიყავს. ახლა კითხვა იბადება იეშუა ბინ ნუნმა რაბის როგორ გაუბედა ასე? მაგრამ რო იცოდეთ, გამჩენი რო გემეცხადა იეშუა და ელაპარაკება და მოშეს არ ესმის. რა უბრძანა გამჩენმა იეშუას? შვილო, შენ აქედან რო გახვალ, შენი რაბი მოშე შეგეკითხება. რა გიბრძანა გამჩენმა? მე მოშეს მინდა რომ მოშეს ნეშამა ჩავიბარო, მაგრამ ვერ ურიგდება მოშე ბედს. სხვა გზა არა მაქვს. გავალებ ისეთ რამეს. მწარე სიტყვებს და ეს იქნება ჩვენში მაგრამ როა ჩემი დავალებულება? მაგრამ შენ ამას ეტყვი, ამ სიტყვებით ელაპარაკები მოშესაო. როცა შეგეკითხება, რა გიბრძანა გამჩნელმა, შენ პასუხს გაცემ კაცრად. ვინ მოგცა უფლება რომ მეკითხები? ვინა ხარ, ჩემი თალვიდი, მე ვარ შენი რაბი. ამ სიტყვებით დაიჯერებს მოშე და მის სულს ჩამაბარებსო, ასეც მოხდა ბოლოში. ესე იგი ეს გამჩნელის დაგეგმილი იყო. გამჩნელმა დავალა იოშუა და ასე მოხდა ბოლოში, რომ მოშემ ასე ილაპარაკა და მოთხოვა გამჩნელი წავიყვანე ქვეყნიდანაო. აქედან ვისწავლეთ, მოდი დასკვნა გავაკეთოთ. ვაიელეხ მოშე, ვისწავლეთ, რომ მოშეს ნეშამა ადიოდა მაღლა, უერთდებოდა მის მამავალ ქვეყანას, როგორც წერია ზოარში. 40 დღით ადრე ცადიკების ნეშამა ათვალიერებენ მათ მამავალ სახლს, სადაც რომ მიდიან შემდეგში, ურიგდებიან მათ ბედს და მერე მიდიან ქვეყნიდან. მოშეს ნეშამა უკვე ნახულობს ყველაფერს, მაგრამ ფიზიკურად მოშე არ ურიგდება ბედსაო. რა ქნა გამჩნელმა? როგორც ვთქვით, მოუხერხა, ისე რომ მოშემ თავი თვითონ მოითხოვა, მამკალი ღმერთო და წამიყვანე ქვეყნიდანაო. ახლა კი შეეძლო გამჩნელს მოშეს ნეშამა შეეპარებინა. გამოდის მოშე და მოშე ფიზიკურად, ტანი ელაპარაკება ნეშამას და ელაპარაკება მის ტანს. მოისმინეთ მცებო, სადაც წერია მცები და დედამიწა, ეს არის რაზე გულისხმობს, კი მაგრამ დაადგინა, რასაც სანედრინში უნდა იყოს 91 ფურცელზე მეორე გვერდზე. პასუხი მოყავს გემარას. დავითის სიტყვები ეკრა ელ შამაიმ მეყალ ველ აარეც ლადინყიმო. ხო არის 50-ში თეილიმში, ფსალმუნებში. დაუძახებ მცებს მაღლისაგან, დაიმართ ქვეყანას დაბლისგან, იმისათვის გასამართლეს მასთან ერთადაო. ძალებს გემარა აქედან ვისწავლეთ, რომ გამჩნელი რო ასამართლებს ადამიანს, ნეშამას ტანში აბრუნებს და აყენებს ადამიანს ხელახლა ცოცხალივით და ერთად ასამართლებს. ნეშამა არის სული, ტანი, ესე იგი დაბლაული დედამიწა, ეს არის ტანი. თუ ასე არის, მოშე ელაპარაკება ვის? ააზინო შამაიმ ვადაბერა, მოისმინეთ ჩემო ნეშამაო, მოისმინეთ ჩემო ტანო, რას ამბობს მოშე? ნუ იტყვის ვინმე კაცობრიობიდან, ესე თორა ესე კი რაო. ნუ იტყვით, სად არის გამჩნელი სამართალიო? არ თქვათ ესეო. ნუ იტყვით, მოშე, ამდენჯერ მლოცველ ისრაელზე, გადარჩენი მათი ყველანაირ უბედურობისაგან. სოდომბრალისგან დამხსნელი, მაგე ფოთებიდან გამავყვანი, სიკვდილიანობის დროს გადაფარებული მანანა და გამჩენთან მდგომი, მე მამკალი ღმერთო, ჩემი ერი შემინახეო. ასეთი კაცი, სულის ჩამბარებელი გადაყოლებული საისრაელოზე, მას ეჩხუბებიან მაღლიდან, იცოცხლებს თუ მოკვდება, მივიღოთ მისი ნალოცი თუ არა, და ბოლოში უხერხებენ ყველაფერს, რომ თვითონ დაიძახოს მამკალი ღმერთო. სამაგიეროდ პინხას ბენ ელყაზარ, ბენ არონ აქოენმა რა გააკეთა? ერთი რაღაცა გააკეთა. უბედური კაცი ზიმრი ბენ სალუ მოკლა ქოზბი ბაცურთან ერთად. გამოიყვანა ესენი ხანჯარზე აგებული და მთელ საისრაელოში ატარა და ამხელა სასწაულობა, რადგანაც ამანაო ისრაელი გადაარჩინა სიკვდილიანობიდანაო, მუდმივი სიცოცხლე ანგელოზად გადაქცევა, ის არ მოკვდება. რა იტყვის კაცი, ესე თორა ესე კი რა. სად მოშე და სად პინხასი? სად ამხელა კაცი და სად ეს ბავშვი რაღაცის ჩამდენი? არ თქვათ შვილებო ასეთი სიტყვებიო, ამბობს მოშე. აცურ თამიმ ფაყოლო გამსახველი გამჩენი სრული არის ნამუშევარი მისიო შემთელებული თამი თმიმუთ ბოლომდე არაფერი არ არის ნაპერწკალი რომ არ იყოს იქ გამჩენის ნამუშევარში სიმართლეო. ჩემთან რაც გადაწყვიტა გამჩენმა მისი გადაწყვეტილი სრულიადად გადაწყვეტილი არისო. და რაც რომ პინხას აჩუქაო მარადიული სიცოცხლე კი ხოლდერა მიშპატ. ნუ იტყვით ბათია ბათფარყომ მე მოშე კიდობნით პატარა ბავშვი სამი თვის გადამარჩინა. დამადნიან და სიცოცხლეში გან-ყედენში შესვლას. ელე მუნა ვენყაველ და დედა ჩემიო იოხაბედიო, რომელმაც გადაარჩინა ათასობით და ასობით ათასობით ბავშვები ეგვიპტეში სიკვდილიდან, რადგანაც რომ დამბადებელი იყო ბებია ქალი და მას დააძღრა სიკვდილი, როგორც ერთი ადამიანობიდან, კაცობრიობიდან წამსვლელი და მიწას მიბარებული და ასე წავიდა ამ ქვეყნიდანაო. არ თქვათ მაგ სიტყვებიო, ცადიკ ვეიაშარ ჰუ. ამ პასუკებში მოშე რაბენუ ციდუკა დინი გააკეთა. მიიღო გამჩენის სამართალი მის თავზე. თქვენ არ იცით ადამიანებო გამჩენის სამართალიო. ვერ გაიგებთ ვერასოდეს სად მიდის, როგორ და როგორ საკითხზე შეიძლება დაისაჯოს ადამიანი. რა ითვლება მადლად, რა ითვლება ცოდოდ. ზოგჯერ მადლაკეთებს კაცი, გონია მადლი, სინამდვილეში ცოდოს ჩადის. ზოგჯერ ცოდო გონია მნახველს, დიდი მადლი კეთდება. ადამიანმა არ იცის ეს. გამჩენის სამართლები დაბალანსება, როგორ არის ეს ქვეყანა აგებული აწყობილი, სამართლები როგორ მოდის და რა ფერას სამართლებს გამჩენი ქვეყანას. თქვენ არ გაასამართლობთო თქვენი აზრითაო. კიო, მოშე კვდება ფინხასი მარადიულ სიცოცხლეს მიიღებსო. ბათია ბათვარღო ცოცხლად გან-ყედენში იოხაბედი სიკვდილისკენ გაიწერაო. აცურ თამინ პაყოლო ციდუკ ადინ გამჩენის სამართლის გამართლება გააკეთა მოშემ ამ პასუკებში ააზინოს დასაწყისში. აი ასე იწყება პარაშა დღევანდელი. მორაი რაბოთაი ლოცვას დიდი ძალა გააჩნია. ქიფურის წინე დგავართ. მოშეზე გეზერა იყო. მოშეს ლოცვა არ მიიღებოდა. იმიტომ რომ გეზარდინი რო არის დაწერილი გამჩენიდან, რადგანაც რომ მოშე ბრძანდებოდა სეკრეტით მოსული ამ ქვეყნად. და ეს ჩვენ დილბრეთ ორებში ცოტათი გამოვაჩინეთ, რა ნეშამა იყო მოშეს ნეშამა. მა კაცობრიობიდან არ იყო, ანგელოზის ნეშამა იყო დარგული მოშეს ტანში. მაგ რო დაიბადა მოვიდა მშობლებმა ნახენ ანგელოზი ოჯახი აშუქებდა დაბადებით. ხო წერია ვათირეუ კი ტობ, ტობ, კაი, ბედნიერი, ტობ შემთელებული. ტობ შუქი რომელიც გააჩინა გამჩენმა შეშეტიმე ბერეშიჩი, ის შუქი გამოყვა სახლი გაშუქდა პროსტო ბავშვის დაბადებით გაშუქდა მთელი ოჯახი. ეს არ არის რაღაცა უბრალო. მოშე იყო ნეშამა გამჩენიდან მოჭრილი მონაკვეთი ამ ქვეყნად ჩამოყვანილი და მე გითხარი წასულ დილბრეთ ორებში მოშე და ირმიაუ ორი იყვნენ, რომლებიც დაბადებიდან მათში ეცერარაყი არ არსებობდა. მაგარია. იმიტომ ესენი იყვნენ მოვლენა ამ ქვეყნად, გამჩენის გეგმა კაცობრიობისთვის. ამ დილბრეთ ორებ არ ვუბრუნდები, ვისაც გინდათ იხილეთ წასულ დილბრეთ ორებში ნახავთ ალბათ, იქ ყველაფერი გაშიფრულად მაქვს, რა თქვენი ბეტერებე ცორხა, ბეტერი დიხა, ხულები გომერ გომერ გომერ. ეს ყველაფერი განთქმულია. მაგრამ ყველა ადამიანს საერთოდ ჩვენ ვიცოდეთ ეს. ლოცვას კაცი რო დადგები და რო ლოცვილობ გამჩენთან, იმხელად ძალა გაგაჩნიათ და იკურთხოს შვენიერი. იკურთხოს გამჩენო შენი სახელი, რომ კაცობრიობას, არა მარტო ჩვენიერი. ვიბრუნებ სიტყვას ბოდიში. ჩვენ ერთს გვაჩუქა სეკრეტები თორის გამჩენმა. კი, ვამბობ. რა წერია, წერია, ცნობილია ყველასთვის. ჩვენ ერთს გვაჩუქა გამჩენმა ის სიწმინდე. ჩვენში იყვნენ წინასწარმეტყვლები. ჩვენში იყო მიკდაში. ჩვენში იყო ბაითი, რო ჩამოდიოდა ცეცხლი მაღლიდან. ცეცხლის კელა მტარი და სამწირველოზე მირთმეულ კორბანოთებს ღებულობდა ცეცხლი, ამას უყურებდა მსოფლიო. ეს არ ღირსებია კაცობრიობას. ჩვენ ვეღირსეთ ამას. ჩვენში იყო ყანანი კეტორეთის ქოენი, რომელიც რომ ქოენ გადოლი ქიფურში, შევიდოდა და კეტორეთს დადებდა სამამანიმს და კვამლი გამოდიოდა კეტორეთიდან. საითკენ მიმდინარეობდა კვამლი, დაადგინა მას ხედი ომაში კი მარა. კვამლით იცოდნენ, როგორი წელიწადი დადგებოდა. ჩრდილოეთისკენ მიდიოდა, იცოდა ყველამ სიმდიდრე მოდიოდა იმ წელიწადს. სამხრეთისკენ მოდიოდა, სიბრძნისკენ მიდიოდა ქვეყანა. მიდიოდა დასავლეთისკენ ომი და უბედურობა. ეს ნიშნები ქონდათ. რომელ ერს გაუმხილა, გამრჩება მხილად სეკრეტები გამაგებინეთ. სასწაულობა. მე რო თქვენ აგიხსნათ, რას ნიშნავს? ქოინ გადოლის სამსახური გამჩენთან და მისი ნალოცი დაყაბოდა, რო დადგებოდა, რო დაიწყებდა ლოცვას. რა დამოვიწყდება არასოდეს. ჩვენი დიდი რაბი, რაბი მოშე აკატანი. ზეხერ ცადი გადოშთი ბრახა. როგორ აგიგზავნებდა. რაბი ხახამ რეუბენ ელოაშვილის სიძე. ქუთაისის დიდი რაბი რო ბრძანდებოდა. რომელზეც რაბი ხახამ ხაიმ აქ ნათქვამი მამაჩემისთვის. ბაბა ხო სწავლობდა 4 წელიწადი მაგასთან, რაც რაბი ხახამ ბენ-ციონი აბრძანდა და მანამდეც. იარებოდა და მაგრამ ამის გადაცვალების შემდეგ პასტაიან ყოველ დღე იქ იყო. სწავლობდა თორას. და ერთ დღესაო პაპა მეუნება რაბისთან რო შემოვედიო გახვეული თავის თორებში, თავის სტოლი ლოცვაში სწავლობს, ამხელა ვევერთელა წვერი. რაბი მეკითხება, აბრამიშვილო, მოხვედითო? კიო, რაბიო, აქა ვარო. შეკითხვა დამისვაო, შვილო, გუშინდელი ნასწავლი თუ გახსოვსო კარგად ყველაფერიო. რაბას გეუბნები, ნო, ხშირად ვლაპარაკობ და ესე მეუნება პაპა. სხვათა შორის დღეს მე მამიყვა ეს ისტორია სასწავლ რაღაცეები. კიო რაბიო და დავიწყე ახლა რაც მახსოვსო 100% და დავიციო თუ გეტყვითო, მაგრამაო ვიმჯერებო რომ გუშინდელ გაკვეთილზე დავბრუნდეთო და დავბრუნდიო გაკვეთილი რაც მასწავლა გუშინ, ყველაფერს სიტყვა სიტყვითაო და დამლოცა და მითხრაო, შვილო, ღმერთია შენთან იცოდეო. შენდან კაი დიდი რაბი დადგებაო. ესე იგი და მერეო დავიწყეთო ლაპარაკიო, ჩამოვარდა ლაპარაკი რაღაცნაირად, რაბიმ თვითონ დაიწყო, რაბი ხახამ რეუბენ ელოაშვილზე ილაპარაკაო, ქუთაისის ძველი დიდი რაბიზე. იმხელა კაცი ბრძანდებოდა მაგ რაბიო, რაბი ხახამ ხაიმის სიტყვებია. რასაც იტყოდა დგებოდაო. ჯამათ რასაც იტყოდაო. ხდებოდა რაღაცა რომ არ მეწონებოდა, ჯამათში ეტყოდა შენ გაუფრთხილდი, ამხელა ცოდო გაქვს, იცოდე ასე მოგიხდება თუ არ დადგები გზაზეო. რასაც იტყოდა, ასე ხდებოდა. სადგიგოზე, ამაში. ამნაირი რაბი არ არსებობდაო, ამნაირი რაბი ხამ ხაიმ აქ ნათქვამი, ამნაირი რაბი არ მინახიაო, რასაც იტყოდა, ყველაფერი დგებოდა. ხელა რაბი ყოფილა. ხამ ხაიმ თვითონ. როგორი ნასწავლი ადამიანი. კადოში კაცი. დიდებული ადამიანი. მაგის გადაცვალება ხო განთქმულია რომ მოშე აკატანმა გაუკეთა ტაარა, რაბი ხახამ ხაიმ. აბა, ხახამ იაკობმა ამათმა გაუკეთენ ტაარა. აბა, წყლის გადავლება მიცვალებულს დაბრძანების დროს, დაკრძალვის დროს და იმის და როცა ეს გაუკეთენ, გამოვიდნენ და იმოწმენ სასწაულობა თურმე ზურგზე მაგენ დავიდივით დეეხატა ძარღვებიდან. სასწაულობა არ არის? ახლა რა ბრძანდებოდა რაბი ხახამ ხაიმი ელოაშვილი? საქართველოს რა რაბები ყავდა? საქართველოს რა რაბები ყავდათ, იცით? ეს უბრალო რაღაცა კი არა. რომ ამ რაბებს ზალა ქონდათ. კადოშები იყვნენ. თორაში იყვნენ ტაბულები, შიგნით ჩასმულები. თორაში იყვნენ, შიგნით ტებილობდნენ, ტებილას აკეთებდნენ, მათი მიკვე, ეს იყო თორა. მესირუტ ნეფეში. რა რაბები ყავდა საქართველოს? ლოცვა გამჩენმა მისცა მსოფლიოს. ილოცე ადამიანო, რაც არ უნდა გიჭირდეს. იცოდეთ, რაც არ უნდა გაჭირვებაში გყავს ერთი მამა მაღლა. რომელიც გისმენს, მამას უყვარს შვილის ლოცვის მოსმენა, თხოვნის მოსმენა. და ეგით მოთხოვეთ გამჭირს. მამა მიჭირს. მამა ჯანმრთელობა მჭირდება. ღმერთო ჩემო, ავინ უმალქენუ. ჩვენო მამაო, ჩვენო მეფეო. ავინ უმალქენუ, რა სიტყვებია? შემოგცოდე ჩვენ. გვაპატიე ჩვენ. მიიღე ჩვენი თეშუბა. გამჩენი მიიღებს, იცოდეთ. ლოცვას არ გააჩნია. ლაპარაკობ ჩვენ, რა არის ლოცვა? სიხა, დიბურ, გამჩენთან ლაპარაკია, დიალოგია. აბა? მაგრამ თქვენ თუ თქვენ ნალოცს მონოლოგად ჩათვლით, მარტო ილაპარაკებთ და არ გგონიათ რომ მეორე მხრიდან პასუხი მოდიოდეს, შემცდარი ხართ. ესე დიალოგზე რომ მონოლოგ. თუ დიალოგად აქცევთ, ელაპარაკებით და ელოდებით. ესე იგი, მე შენთან ვლოცვილობ, მამაო, ველოდები თქვენთან პასუხს. გამჩენი მიმღები გრძანდება, იცოდეთ. გამჩენი მიმღები გრძანდება. თვილა ეშლა ქოახ, რა მოგვცა გამჩენმა კიპურის დღე ბიჭო. თეთა რა გვაჩუქა გამჩენმა ჩვენ ერთს. ეს არ უჩუქლი არავისთვის. ადამიანო დაბრუნდით ესე რა თეშუბაზე მონანიება გააკეთე. ჯერ ერთი გაიგე რა შეცოდე. გაშიფრე შენ თავში, შენი ცხოვრება დილიდან ამდგარი საღამოს დაწოლილი, თვალის დახუჭუა. მანამდე რა გაქვს ჩავლილი ყოველ დღე და დღე ცხოვრების მანძილზე. რამდენი შაბათი არა გაქვს შენახული წესიერად. რამდენი რამე იცი და არ აკეთებ. რამდენი ისმენ და ვერ ასრულებ. და რამდენი ცოდნა გაქვს და იჭრები გამჩენთან. ამას ჯერ გაიგე, რაში არა ხარ სწორი. მიიღე შენ თავზე ვბრუნდები გამჩენო შენსკენ. ილოცე გამჩენთან, ესაუბრე, ელაპარაკე. ამოყარე გულიდან. გამჩენიც ისმენს ყველაფერს. რაბი მოშე ბრძანდებოდა ივერიის დიდი რაბი. ივერია არის ორი. საქართველოშიც არის ივერია და ისპანეთშიც არის. ალბათ ეს ისპანიელი რაბი ბრძანდებოდა, მე არ ვიცი ახლა. მოყვანილი არის მორდეხის მოყვანს, ფერია მორდეხი ასე ვთქვი სახელად. თალმუდზე მასე ბერახოტში მეოთხე ფერეკის დასაწყისში. უნდა იყოს ეს სიტყვები, თფილატა შახარში. მოყავს ასე. დაუკვირ მაგარი სიტყვებია. აგაონ აქაფახაი მივიოთო. ლაალახა. მილხო თფილა. სამნაირი ლოცვები არსებობს იცოდეთო, სამნაირიო. რომელსაც ღებულობს გამჩენი. მიდის გამჩენთანავე. რომელია? პირველი. ვინც ლოცვილობს მინიანში, 10 კაცში. თფილათ რაბიმა კადოშ ბარუხუ ლო მოეს. ენ ელ ქაბირ ლო იმას. აგერ ღმერთი ძლიერი ბრძანდება და არ დაიწუნებსო. ასე წერია ნალოცსა მრევლისას, ჯამაათისას, ციბურისას გამჩენი ღებულობს. ამბოთის კოლექტივი როცა არის, გაერთიანება როცა არის. ციბურ יכול להיות ცადიკიმ, גם בינונים וגם רשעים. מה זה ציבור? ראשי תיבות. צדיקים, בינונים וגם רשעים. მაგრამ ციბურია, ქულამ ביחד, როცა გაერთიანება, გამჩენი ღებულობს იცოდე. და არისო, როცა ადამიანიც მარტო დგება ლოცვილობს გამჩენთანაო. და მისი ნალოცი უდრის 10 კაცში ნალოცს. როდის არის ესე, იციო? ასერეთ იმეთ ეშუბა. ამ დღეებში როშ ჰაშანიდან დაწყებული ქიფურის შატვლით ბოლომდე, პაჩტი არის 10 დღე, რო დადგება კაცი, მარტოც რო დადგეს ოჯახში, გადაფარებული ციციტით, დაიდებს თეფილინს, გამჩენთან ლოცვილობს, წაიკითხავს თეილიმს, მოყვება მიშნას, გამჩენთან დიალოგშია ლაპარაკში. გამჩენი ღებულობს. ამაზე წერავს იეშაყიაუ, დირშუ ადონაი ბეიმაცეო. კე რა უბიოთო კარო, მოიძებნეთ გამჩენი, როცა რომ თქვენში იპოვნება, როცა თქვენში იარება. როდის არის ეს? ამ დღეში. დაწყებულ როშ ჰაშანიდან დასრულებული ქიპური. ზე იამიმ შელ თშუვა. თვითონ დღეებია დღეები, თეშუბის დღეებია. უბრალო მონანიება თეშუბაც. უბრალო თავში ჩაფიქრება და მიღება, გამჩენთან უკვე იწერება, რომ კაცი თეშუბას დაბრუნდა. მაგარია. ლა. მაშას ადამიანი ამ სიტყვებიდან გაიგე, თუ კაცი ლოცვილობ ამ 10 დღეში მინიანში. უკვე რაღა იქნება თქვი. თუ მარტო ლოცვაც მაგარია. თუ 10 კაცში ლოცვილობ, ეს ხო ტანკია უკვე. ეს ხო ზარბაზანი არ არის კაცო. ეს ტანკით მიდგომაა კაცო. აი, შენი ლოცვა ყველაფერს დაანტვრევს. როცა 10 კაცი მინიან ლოცვილობს და ერთად ხართ ამ შენთან, ავინო ალქენო, ვაი აყაბარ! აქ როგორ ყოვე, ყველაფერი შედის უკვე. მესამე ნალოცია იცოდეო, ძანებს რიბი მოშემი ივერიან. რომელი ნალოციც ყველაზე ძლიერი ნალოცი არისო. ამით პალელ ვეუდომე აყბითვირათო. ვინც ლოცვილობს და ცრემლები ჩამოუდის ლოცვის დროსაო, იცოდესო ქოხავინ ვემაზალოთ მოხინყიმო. ვასკლავები და ბედებიც, მისი ბედიც, მისი დაბადების ვარსკვლავიც, მისი ანგელოზიც, რომელიც გვერდში უდგია, ისიც ტირის იმასთან. რა გიკავია? თეილიმი გიკავია, ფსალმუნები კითხულობ და შენ გამჩენეუნები. აშამაი მესაპერი მქებოდელ, მასი ადამაგი და რაკიაყ, ცები გამჩენო, ლაპარაკობენ შენ დიდებასაო, სიპატიოსნესაო და ნამოქმედარსა შენსა ამ ხელს რაკიაღი სამყარო მაღლაურიო და შენ ამაზე ფიქრობ ადამიანო, ალოცვილობ გამჩენის წინაშე ამ სიტყვების გაგებით და შედიხარ და ამბობ თორა თადონარ თემიმა მე შივატნავეშ, ხოლო თორა შენი არის, რომელიც რომ ის არის დამაბრუნლებელი სულისა და იმ წუთში ფიქრობ, ღმერთო, მამეცი თორაში წილი დამაბრუნე შენსკენ, ყოფილიყო კარგი შვილი, გამისცენი გული შენსკენ. ლე ასკილ, ლილმო, ლელამედ, ლიშმო, რასოთ? რასაც ვამბობთ ავადმყოფში. მაშინ რა ხდება? უმხობა მაღლაურობა ცრემლები მოდის. შენი ბედი ანგელოზი. ჩვენე კაც რო ხვდებით კაც, რა ფერ უნდა ჩალონ ყალეხენ. მარტო არის კაცი, რატო ევნები ყალეხენ უმრავლესობის ენით? სალამი თქვენ, რატო თქვენ, შენ, ხო ასე უნდა იყოს? აი, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის კაპოტის პატიოსნობის, ნო, მიღებულია უმრავლესობის ენით ლაპარაკი რაღაც. არა, მაგარ არის მიზეზი. ჩვენ ველაპარაკებთ ვის? ადამიანს და მის ანგელოზებსაც. შენ ორი გემრიელი დაყვება, არ ჯიმარს ხო ასეა? ხა გემრის მოსავლეს ოთხი დაყვება, რო იცოდეთ ესე. რატო გემარა? ასე რამს გავანახი და ასე რამს რა ბრესლევი, ასე მაგნახული არის არის საწერებში და ბევრ ადგილებზე კიდე. გემარა? ეს არის რა? გაბრიელ, მიხაელ, რეფაელ, ორიელ. ესე იგი, თუ ყველა ადამიანი ორი ანგელოზს დაყვებაო, თალმუდის მოსწავლეს გემრის წამკითხველსაო, ოთხი ანგელოზი დაყვება ნიშნად კიდეო. ოთხი. რამაც ხო ჭირდება, რო შეხვდები ეტყვი შალომ ყალეხე. ხლა თქვი შენე. ხა გემრის მოსწავლე ვარ ბარუხ ჰაშემ, მიყვარს გემარა. სულ გემარაში ვარ, ვსწავლობ თალმუდი მიყვარს. აგერ მასეხეთი, მეორე მასეხეთი, ვამთავრებ, ვასრულებ, ვიწყებ ბარუხ ჰაშემ. ხლა გეკითხები, მე რო ვკითხულობ და ვლოცვილობ და მომდის ცრემლები, მომდის. ლოცვის დროს, რო შიგნით ვარ შესული მთელი მის საკითხვაში, მტირი ვარ. არ არსებობს. არ არსებობს გეუნებით. რო ჩემი ნალოცი ჩემ ჯამათს არ გამოადგეს. ჩემ თავზე ხო ლაპარაკობ? მეც. ხოლო მე რომ ვლოცვილობ თქვენზე ჯამაათზე, თვალით ჩემ ყველა თვალით ნახულზე, ყველა კარგად მიმყოფოს ღმერთმა. არ წარმამიდგენია ჩემი სიცოცხლე თუ თქვენოთ. თქვენი თავი მიცოცხლოს ღმერთმა, ჩემო ჯამაათმა. აი, რო ლოცვილობთ, ცრემლები მოდის, ჩემთან ვილოცვილობს, იცით? ჩემი ანგელოზები ხო ლოცვილობენ? კი. ჩემი დაბადების ვარსკვლავიც ლოცვილობს გამჩენთან. აი, ამ ადამიანს მიეცი რასაც თხოვს. ეს არის ჩვენი ძალა მაშია. თუ ლოცვილობ ადამიანი მაგარი არისო. 10 კაცში მინიანში მთელი წლის განმავლობაშიო. 10 დღეში ასერე დევეჩუვა. მარტოც რო ილოცო, უდრის 10 კაცის ნალოცს დანარჩენ წლის განმავლობაშიო. ხა მე აქ არა ფჩხილებში ვსვამ. და თუ ეს არის ერთი კაცის მარტო ნალოცი, ასერე დევეჩუვაში რა იქნება მინიანში ნალოცი?. არ აგრძელებს ამას, მაგრამ მე ეს უკვე ჩემით მაყავს. და მესამე რას წერავს? და თუ ადამიანი ლოცვილობს ოცნებლებითაო, მისი ბედი, მისი ვარსკვლავი, მისი ანგელოზებიც მასთან ერთად პირიან და თხოვენ გამჩენსო, ამ ადამიანს ყველაფერი მიეცნიო. ლოცვას მაგარი ძალა გააჩნია. არ გეგონოთ. აბა, შეგიძლიათ შეცვალოთ ბედი. შეგიძლიათ შეცვალოთ ბედი. არის მიდრაში. რიბი შიმყურ მენ ხალაფთა. მიდრაში მოყავს ესე. რიბი შიმყურ მენ ხალაფთა. ერთ მშვენიერ საღამოს, შუაღამეს. გამოდის სეყუდათ ბრიტ მილადან. ბავშვი დაიბადა. ბაღალაბაითმა გადაიხადა დიდი პორმარილი შუადღეს, კაი ბედნიერი ღალატიანი. ყავდა დიდი ხალხი, რაოდენობა რაბებიც ყავდა, რიბი ხალავდა სუფრის სადავეში ყავდა დამჯარი დიდი რაბი. გამოიტანა ბალაბაითმა ღვინო. 7 წლის ჩამოსხმული ღვინო. და ეს ღვინო აიღო და მეო გლოცავთო ჯამაათო ეს ღვინოა 7 წლისაო და ბავშვი არისო აგერ მერვე დღეშიო. მოკლედ სიმბოლურად 7 დღის შემდეგ მერვე დღეში 7 წლის ღვინო გამოიტანა. და ამ ღვინოდან კიდე შევინახავო და ამ ბავშვის ხუფამ ამას დროს ღმერთმაო და თქვენც გამყოფოთ ღმერთმაო დადეგველიოს კიდე ჩვენო ეს ღვინო ყველასაო. ამბავი მიდის რა, ხო წავიდე კაი, დოლათი მე თუ იყვნენ ცოტა მშვენებურები ხო ჩაჩიაშვილები ბარუხაშემ, კაი ჭამა, კაი სმა, კაი წვადი, აბა ბარუხაშემ, ყველაში არ გოს გამჩემა, გვაჭამოს, ბატაროს ღმერთმა, არა პრობლემა. ყველაფერია, მუთარი ნახე, მაგე რაბები სვამდნენ ხო ხედა მიდრაში. სვამდნენ, ჭამდნენ, ყველაფრის შემდეგ შუაღამე მოვიდა. კაი ჭამის შემდეგ ყველაფერი შუაღამე. შუაღამეს რაბები თქვენ არ გადიან მარტო. რო იცი და მიხედი მას სახიმში მე რო ბრუცელი თან იადუაყია. ღამეს არ გადიან მithumetes ეს იგრად მახალათი ხო არის მოყვანილი კაბალაში. მაგრამ რაბი გავიდა მარტო და დაინახა რა მის შემოხვდა გზაში. მალახ ამავითი სიკვდილის ანგელოზი რო არა ხა. მაგენი ამხანაგობდნენ, ამხანაგობდნენ. იცნობდნენ ერთმანეთს, კარგად იცნობდნენ, მაგრამ იქ არა წერია მიდრაშში შეაიუფანამ ვეშუნოთ. სახე ქონდა ცოტა შეცვლილიო მალახამავიცაო, სიკვდილის ანგელოზსაო. რას იქიდან იცოდა რომ შონ მე ხალაფდა სახე ქონდა შეცვლილი თუ არა, თუ არ იცნობდა. იმიტომ ყოველთვე კაი ხასიათზე მოდიოდა, ხვდებოდა. იცნობდნენ ლაპარაკობდნენ, ანგელოზი არის კაცო, როგორც კაი ანგელოზი არსებობს, დანიშნული ანგელოზია ეს ანგელოზი ცუდ ამბავზე, მაგრამ ანგელოზია. და ესენი ანგელოზები უყურებდნენ და ხედავდნენ და მიყავდათ, მოყავდათ ერთმანეთი, პატიჟობდნენ, თუ კიდე არაფერი. ძალიან წმინდანი ხალხი იყვნენ. დაინახა ეს ანგელოზი, სახე ქონდა შეცვლილიო. ეკითხება რები შონ ხალაფთა. რატო გააქო სახე შეცვლილიო? რატო ხარ მოწყენილიო? ნამად კაცო. ადამიანების უშნო ლაპარაკებიდანაო. მაგალითადაო. ბალაბაითთანაო სადაც იყავიო. ღვინო გამოგიტანათო 7 წლიანი ღვინოო. ბავშვიო მე მშვიდე დღის შემდეგ არისო, სვამ ამ ღვინოსაო და ამ ღვინოს ვინახავ რომ ჩვენ დავლიოთ ეს ღვინო კიდე ამ ბავშვის ქორწილობაზეო. და ამ საწყალმა არ იცისო რომ ამ ბავშვსაო 30 დღეზე მეტი არ აწერია სიცოცხლეო. და ასეთი ამბავიო, ა? განახება გერაო და ამოიღო და ანახა, ა დაფთარი ბატონო. განახება გერაო და ამ დაფთარში წერია პირდაპირ ბაღანაო, ა ხედავო, რა დაარქვი ვეიკარე შეგობ ისრაელ, ხო დაარქვი სახელიო დღესეო, ხო დაარქვი რაც დაარქვიო, ხანანელ ბეხარ იოსეფ. ხო არის აქანა, ა ხანანელ ბეხარ იოსეფ? ამ და ამ რიცხვში უნდა წავიყვა. რამდენი დღე გამოდის იანგარიჩი 30 დღეო. და ესენი უსვათ არ არც რა გამოაქვს პირიდან არც იციან ადამიანები გეგმამენო ათას ამბავსაო და ვერც უკვირდებიან ალაპარაკებსაო. ამიტომაც მოწყენილი ვარ კაცო. რა ხალხთან გვაქვს საქმეო და დაიწყო ამან რა ანგელოზმა გამოყარა გულში რაც ქონდა ყველაფერი. რიბი შმონ ხალაფთა ეუნება. და ჩემი დალოცვაო დალოცვა არ არისო. რომელი დალოცვაო და მე ბავშვი ხო დავლოცეო. მილა რო გავუკეთოთ რა ვთქვითო მილაზე ვჩვენებ, რას ვამბობ ჩვენი მილაზე ბავშვ როცა ვწვეთავთ, ა? სახე რო ვარქმევთ, ა? ვამბობთ იგანა იზაქეუ ლეთორა დამადიანოს ეს ბავშვი გამჩემა თორას, მიცვას, ხუფას, ბაღასიმტობი. მე ჩემი დალოცვილი არ არისო? მე რომ ვთქვიო, ბავშვიო, ხუფას მეესწრება, მეესწრება იცოდეო. და მეცაც მეესწრებაო. შენეო, რაც გინდაო, დაფთრები გამამიჩინეო, დავდგები აგერ და ვლოცვილობ გამჩენთანაო. ამ ბავშვსაო დეეწრა, არ დავინძრები აქიდანაო, ვიდრა შკოილეთშია მაგ. ის იტყვება, გაგზენება. არ გავალ აქიდან. ადგილის არ შევცვლი ადგილსაო. შენეც ვერ გაღირსცებ წასვლასაო, მოკიდა ხელი, წავლო ხელი. სანამდეც ეგ გიზარდინი არ შეიცვალა, შეიცვალა მართლაც. გამოვიდა ღმერთიდან ბრძანება, რადგანაც რაბიმ ბრძანა ლოცვა რაბისი ჭრის და გაჭრა. გაჭრა ბიჭო ამ ლოცვამ. იმ ბავშვს რომელსაც ეწერა სიკვდილი აღარა დამთავრდა. დაიწერა სიცოცხლე 70 წლიანი ბედნიერი. როგორც დროს გამჩენა შენი სახელი. მეკითხება რაბი შემონ ბენ ხალაფთა. კიდე მაქანაო ამ შენ დაფთრებშიო კიდე ყავსო ვინმე ხედამო 400 ფურცლიანი დაფთრები გააქვო კაცო. ესე კიდე არის ვინმე კიო ქვეყანა ხალხი წერია აქანაო. ანახა რაღაცა ესე მე მწერი ვარო მეო რაბი ეკითხება და შენი არ ხარ დაწერილიო. არ არის მოსული შენი დრო. და იცოდე ერთი რაღაცა რაბის უმხელს. შენი დროც რო იყოსო მოსულიო თქვენი იმნაირი ხალხი ხართო. ზოგჯერ იმნაირი მადლება კეთებთო, ცადიკი ადამიანებიო, რომც იყოსო დაწერილიო, ხელად იშლებაო და იწერება სხვა რაღაცაო. ესე არა მარტო ნალოცს გააჩნია ძალა ცადიკის გეზერას, შეცვალოს გეზერა. შეიცვალოს ადამიანზე თავის ბედი ცხოვრება, შემდეგი მომავალი 30 დღიდან 70 წლამდე აცოცხლა ბავშვი რაბის ნალოცმა. ხელა არის ბიჭო. ხელა არის. ისიც აქ იმ ხელად ძალა გაგაჩნიათო, თქვენ ნამოქმედარში არისო, რომ გზარდინი იცვლება. ესე იგი ვისწავლეთ აქედან რა. ლოცვას ძალა გააჩნია. რა ქიფური გამჩენმა მოგცა ლოცვილოდი ახარ გამჩენთან. დაიაყაბო ყვებით 26-ში ქიფურში. რო დაითვალოთ თქვენ რამდენი გამოდის? ზუსტად 26. მთელი ქიფური ღამის ჩათვლით, შახრიტი, მუსაფი, მინხა და ნეყილა. სულ არის მთლიანად 26 ვაიაყაბო. ყილად კი არ არის. დაგეგმილია რაბებმა რო დაწერენ ესე. კაბალისტებმა რო დაწერენ, ყველაფერი იცოდე თავისი სეკრეტი გააჩნია. სოდ ამოკ ბექოლ დავარ ვედავარ. აშამაიმ ვადაბერა ვედი ყველა სიტყვებ თორაში ყველაფერი იცოდე სეკრეტი გააჩნია. გემატრია თარი აქ. წერავს როკეახი, რო დაითვალოთ აზინუს სიტყვებიო. მოშეს ნალაპარაკების სიტყვებზე ვლაპარაკობ, 613 სიტყვა არისო. მე ერთხელ გავაკეთე იმის ანგარიში. მართლა. ჩემი რაბი შემოი. არ გეხუმრები, მე რო გადაშალო აგერ. ჩემი ეს თორა. მართლა გეუბნები. რო გადაშალო აგერ გიწერია გვერდში კუფ. ეს აქამდე მეა. აქამდე მოვიდა 100 სიტყვა. და მერე კიდე და ნარჩენი ასე. აბა დაანგარიშებულია. ყველაფერს სეკრეტები გააჩნია. არ გეგონოთ აი ესე რამე. თორა არის ღრმა. მარადიული 613 სიტყვა. კაცობრიობაში ყველა მოსული ადამიანი შიგნით არის აქ ჩაწერილი. ფარაშა აზინუში. წერავს რამბანი. მაქვს სეფერი ვნახული ერთი, სადაც მთელი 613 სიტყვა გაშიფრული აქვს ამ ფარაშის. ერთი მაროკოელი რაბი იყო, ერთი 250 წლის წინეთ. ხელა რაბები ბრძანდებოდნენ, რაფერს სწავლობდნენ, რა სიღრმეში შედიოდნენ. აბა რა გქონია შენ? ლოცვა. გახარ გამჩენთან 26 ვაიაყაბორები. ლოცვა სიდური ტექსტი, რო წაიკითხო, რო შეხვიდე სიღრმეებში და რაფერ მთავრდება. მთელი ლოცვა ქიფურების ნორა ყალილა რა სიტყვებით დაუკერდი ბიჭო რა სიტყვებით, როგორი სიტყვებით. მიხაელ სარ ისრაელ, ელიაუ გაბრიელ, ბასერუნა გეულა, შათანე ყილა. აი, ამახარობლეთ ანგელოზებო. აი ეხლა ამაზეც მომდევნო ფილუშები მაქვს, იცი? რო შევიდე ეხლა ვერ გამოვალ, იმიტომ ყველაფერი აქვს თავის. ამიტომ ჯამაათო, გაუფრთხილდით ეხლა ცოტა დარიგებები რაღაცეები, რომელიც ამ დღეები ეხება და უნდა ვიცოდეთ კარგად როგორ და რაფერ. ვისწავლეთ რომ მართლა ცრემლებს დიდი ძალა გააჩნია. ცრემლებ ლოცვას, ლოცვის დროს ადამიანი თუ ტირის. ამიტომ არის კი ბაიო მასზე იეხაფერ. დაუკვირდით სიტყვებ რა შეთევოთ ბეხია.. კი ביום הזה יכפר. პირველი ბუკვები გამოდის ბეხია ცრემლები. ამიტომ მწერალს არ ეზარა კადოშ, მით უმეტეს, როცა კითხულობენ სეფერ თორაში აარონა ქოენის შვილების გადაცვალებას. ახარემოთ, ბენი აარონ, ვინც იქ ცრემლებ ყრისო. ესე იგი, უკვირდება სიტუაციას ღრმად. კითხულობს ფარაშაშია შესული ღრმად და ცრემლები მოდის ადამიანსაო. პირობა აქვს იმ წელიწადში არაფერი ცუდი მოუვაო. ქიფურა მხედრად ძალა აქვს. ცოდეთ. მე მიყვარს თქმა, სეფერ თორას რო გამოაბრძანებენ, გამობრძანება სეფერ თორას. მაშინ არის ყეთრაცონის დრო, შეთხოვეთ გამჩენ ყველაფერი პირით. როცა დამდგარია რაბი მუსაფში, ყვებით ქეთერ, ან ნეყილაში ქეთერ. რო შესულიყარ ქეთერში, სიღრმეში. ელაპარაკები აკადოშ ბარუხუს. იქანა რო ამბობ, აიე მე მეკომქებოდო. იქანა იმ სიტყვაში აიე ამას რო ამბობ და ქავანი ჩედიხარ ღრმად სიღრმეში, ამ ლოცვის შინაარსში, ნაღებში. შიგნით ბოლოში რო ამოწურო შენი გაგებით რა არის აქ? ქეთერი ნულეხა აშენოკენუ მალახიმ ამონე მალა. ამას კაცი რო იტყვი და ყველაფერ უკვირდები. გამჩენო ღმერთო ჩვენო. სამი წყობა ანგელოზების არიან. არის ანგელოზებად სახელი თარდება ალეფი და ლამედით, მიხაელ, გაბრიელ, რაფაელ, ხო არის ასეთები? არის ანგელოზები თარდება მათ სახელი იუდი და ეითი, ხო არის? ცაფცეფია, არის იოფეფია, ქომნე მალახი, შემოთ, ციტკივოთ, არბე. ესე ხო თარდება იუდი და ეითი. არის ანგელოზები თარდება ვავი და ნუნით. მატატრონ, საგრონ, ალფონ, არის ქვეყანა ახლა არ მაქვს ხელისუფლებას რო ვთქვა სახელები ანგელოზების. რო აიღოთ ესენი ყველა გამოდის ელოენო, სიტყვა ელოენო. ალეფ ლამედ, იუდეი ნუნ ვავ. ქეთერითენუ ლეხა თაჯდაგადებენ უფალო ღმერთო ამ ბედნიერ დღეს შენ თავაზე დავო. ვინაო და ანგელოზები მაღლაურები ელოენუ. ყველა გეტყვის ის ანგელოზები ალეფ ლამედით რომ მთავრდებიან, იუდი და ეითი ვავი და ნუნით რომ მთავრდებიან, გეტყვიან ჩვენ არაფერი არა ვარ ჩემ ბრძანდები ელოენუ. დაუვირდი, ჩასმულია სიტყვაში ელოენოში. ქულამ ოტიოთ მელეხ შენ ბრძანდები მეფე ჩვენი, შენ ბრძანდები ღმერთი ჩვენი. შენ ამხელა სიღრმეები არის. მას კაცი რომ ლოცვი რომ ცრემლებით ქიფურის დღეს. და იქანა ლაპარაკი არ შეიძლება, მაგრამ ჩაფიქრება ყველაფერი შეიძლება, იცოდე ყველა ამოიღეთ, გულში ფიქრეთ თქვენ ოჯახებზე, ჩვენ ჯამაათებზე, თქვენ თავებზე, ჯანმრთელობაზე, პარნასაზე, შვილების დაქორწილებაზე, სწავლაზე, ჭკუაზე, გონებაზე, ცხოვრების გამართლებაზე. ყველაფერზე ილოცეთ გამჩენთან. მშობლების კაი სიცოცხლეზე, დოლათ პარნასაზე. არ მეგერიდოთ, ყველაფერი ფიქრეთ. გამჩენი ისმენს, მით უმეტეს ნეყილაში. ოი, ყველაზე ახლოს ვართ გამჩენთან. ნეყილა, ყველაზე ახლოს ვართ გამჩენთან. მეშვიდე სამყაროშია საისრაელო ასული. ყველა ლოცვა ადის გამჩენთან. პირდაპირ ლაპარაკია აკადოშ ბარუხუსთან, ქისე აკაბოდთან, დგახარ და ლაპარაკობ. არ მეგერიდოთ. იცოდეთ ყველაფერ ღებულობს აკადოშ ბარუხუ. יש לזה כוח עצום. כוח გადოლ ורב. ქიფურამდე რა მიგვიყვანა ჯერ? ქიფურის შემობრძანების დილას არ დაგავიწყდეთ. ათარათ კელალოთი. სელიხოტის შემდეგ სალოცავებში ყველგან ტარდება წყევლებიდან, კურულებიდან, თვალებიდან, უბედურობიდან, ყაინარაყებიდან, ლაპარაკებიდან, ცუდის მოსმენიდან, თუ რამე ცუდი არსებობს, წალები, ცუდი ნალაპარაკები, ცუდი გადახედვები, ცუდი ჩანაფიქრები, ყველაფერიც გაუქმება. ამას ვქვია ათარათ კელალოთ. კეთდება ლოცვებში. გააკეთეთ წესიერად. არ დაგავიწყდეთ შემოვლება ქაფაროთების. ქაფაროთ. რა? ჭირდება. ძირითადი უნდა იყოს ქათმით, სურიელით, ხო ასეა? ძირითადი. სადაც შეიძლება გაკეთეს წესიერად ჩოხეტია ბედნიერი დოლათიანი,. ესე იგი არა დღეს რომ ბაზრებში ერთ კათამ შემოავლებენ 500 ადამიანი. აი ჩვენი ბრალი, სად წავიდა? საქართველოში ხო არ იყო აი ამბავი. კიდე მახსოვს ბერშევაში მამაჩემ რო უკლავდა ხალხს. თითო ოჯახი თავის სურიელი მოიყვანდა კლავდა ღარიბები ვაძლევდით, ვარიგებდით იმ ხორცს. ხო დღეს ერა 500 ოჯახმა შემოივლოს და საწყალია იღარიბი, ესე იგი ღარიბიც გვინდა კაპრად რო გავუშვათ ვაჭამოთ მთელი ცოდობრალი ყველასი? გეკითხე ვერ გავიგე რა ხდება. აი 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 ეხლა ნუ ხუმრობით ვამბობ. იმით მაგრამ აფერ ერთ ქათამ სულიერს ამდენი შემოვლება. ამიტომ უკეთესი არის ქათმის საფასური აიღეთ. დღეს ნამდვილად რამდენი გამოდის დაახლოებით 2 კილო, 2 კილო ქათამი 36 შეკელი, 40 შეკელი თითო სულზე ოჯახში შემოვლება წელიწადში ერთხელ არის, გააკეთეთ ბედნიერად შემოივლე მამაკაცმა, დედაკაცმა, შვილი, ქალიშვილი, ყველა შემოავლე. ფეხმძიმე თუ არის ორ სული, ორმაგი შემოავლე. აბა, ბავშვისთვის თვითონ გოგოსთვინ და შემოავლე შვილისთვის კიდე, რომელიც ყავს და ცედაკაში გაიტანეთ, სადაც როგორც გიჩოვნიათ, ჩემთან მაგალითად ჩემ ლოცვაში მოაქვე, დებენ კუფაში და გაჭირებულებზე ყველაფერზე ხმარობს ჯამათი არიგებენ, აბა, ცედაკაა. ეს ძალიან დიდი ძლიერ რაღაცაა. რო აკეთებთ ამას შემოვლებას, მთავარი ძირითადი უნდა ითქვას ზე ხალიფათი, ზე ხალიფათი, ზე თემურათი, ზე ქაფარათი. და უნდა იფიქროთ აქ სამი სიტყვა არის. რა შეთევოთ ხატახ. ხალიფათი, თემურათი, ქაფარათი. ხატახ გადაჭრას გამჩენმა ყველანაირი ცუდი ჩვენ თავებიდან დაგვაწეროს სიკეთე და ბედნიერება. ტყუილად არ არის, ამაში სეკრეტია კიდე აგებული, ძალიან ძალიან ღრმა. ახლა მე არ შევალ ამაში, ეს უკვე სიტრე თორა არის, მართლაც არა მაქვს ამდენი უფლებაც, რომ ეშ პოსტარი ყველა ვერ გაიგებს. შემოთ ხატახ, ეშ ბეზე სოდოთ ელიონი, ოთ არ ბესოდოთ. შეიადოა მელოიადო. მიკვი არ დაგავიწყდეთ იმ დღეს. ყოველთვი რომ ვამბობ ჩემ ჯამაათში, ყველა კაი დღესთან დაკავშირებით მიკვეში წასვლა. ნეტარზე იმას ვინც რომ ტაარას აკეთებს. სამნაირი ტაარა არსებობს. მოდის წმინდა დღე, ბედნიერი ქიფურის დღე. ამას ქვია ზმან კადოშ. ადამიანიც უნდა იყო კადოში, მაკონ კადოში. ეს სამი რომ მოდის ერთად. ადამ, მაკომ, ადამ, ზმან, ზე ქოახ. ეს არის დიდი ძალა, სამნაირ სიხასე რო ედება ერთმანეთ, εν ქემოზე დახასებული ადგილი, დახასებული დრო, დახასებული ადამიანი, რო შეხვდება ერთმანეთ, უკვე კედუშა არის იმ ადგილზე, სიხასე წევს იმ ადგილზე. სალოცავში კადოშად ხარ ფიზიკურ ტანით მოსული და კადოშ ყველაზე კადოშ დღეში გახარ გამჩენთან და ლოცვილო. მაგა რაღაცაა იცოდე. დიდ კედუშას გაწევს. ესაც არ შეუძლია ხნიერი ავადმყოფია, ან მიზეზებია რაღაცა, სხვაზე ვერ წავა, დებილას ვერ აკეთებ, მიკვეში ვერ შევა, ამ კორონას გამო, სხვა მიზეზების გამო დღეს უკვე პატარა უბრალო საქმე არ არის. მიკვეში წასვლა და ამ უბედურობაში კიდე როცა ამდენი ხალხი იარება მიკვეებში და წრეში ჩასვლა და სადღაც დაიბადა იმან სადაც 500 კაცმა შემოვიდა, ქათამს თუ ლაპარაკობ, 500 შემოვლებულია, 500-ის გავლებულ წყალშიც ცოტა უნდა გავუფრთხილდეთ შეტავ ადამიანმა, სისუფთავე დაიცავი შეინახეთ. გეუბნებით, მე როგორც რაბის გელაპარაკებით, მაგრამ ყველაფერი უკვირდებით ძალიან კარგად. რა ხდება ცხოვრებაში? მაგის გამოსავალიც მოგცა ჩვენ ეთორა. ბენ იშ ხაი წერავს გაონი, ჩვენ როგორც დილას ვიბანთ ხელ. გადავივლეთ მარჯვენაზე ყურუშკით, მერე მარცხენა, მერე მარჯვენა, მერე მარცხენა, ხო ასეა? გავლე მეორე, ეს ასეა. ვაკეთებთ ამ შემთხვევაში 20 ჯერ აქეთ, 20 ჯერ აქეთ. აქეთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10, რო გამოვიდეს 40 მთლიანად. მე მიყვარს 42. მაშინ კიდე კაბალაშია რაღაცა სეკრეტი, 42-ში, იმიტომ მანა აპი ქოახის სეკრეტი არის და ამიტომ ვაკეთებ 42 ჯერ. მთლიანად, მაშინ გამოვა 42 ჯერ წრის გადავლება. ეს გვეთვლება მამაკაცებ. ეს დედაკაცებისთვის არ არის მიკვე, რო იცოდეთ. სხვა ალახოთები აქ. მამაკაცისთვის, რომელსაც მიკვე არ ევალდებულება ძირითადად მხოლოდ თორის სასწავლებლად, ამაშიც გამოხვალთ იცოდეთ. ან ტიშყა კაბინ შტემესრა ვახეცი ლიტერ მაიმ, დაისხა თავზე, ტანზე, ერთბაშად ჩამოვა, ბერეცეფ, რო შეწყდეს წყლები, ბერეცეფ, მიყოლებულად. და მოდის ტანზე, შევატაკოთ ბერეს იოსე. მაშინ უღაზე, მე მაცალ ეს ამასაც ქვია, ქემო აითა ბემიკვე და ბაცა მესუია, შეგვიძლია დავიჯერო. ან ზღვაზე მისას აშდოდი ბარუხ ჰაშემ,. დიდი ზღვა არის, მაგრამ გაუფრთხილდით ძალიან გთხოვთ ყველას. უნდა გაუფრთხილდეთ ადამიანმა დღეს თავის თავს, იმიტომ აქ ბევრი რაღაცები მოხდა და მაინც ძალიან გთხოვთ ყველას, რომ დაიცავით თქვენი თავი კარგად. არ დაგვავიწყდეს. ყერეფქიფო არის ზოგიერთი საფლავებზე გადადის. მიცვალებულების საფლავებზე და რამას მოყავს ესე. ბენ როშ ჰაშანა ლე-ქიფურ კარგი არისო, საფლავზე გადასვლა მით უმეტეს ცადიკიმები საფლავებზე გადადიან, მინაგი არის საისრაელოში და ასე რომ ვინც გადადის საფლავზე, ამ მინაგს გააჩნია მაკორი ჰალახაში რო იცოდეთ, ვიდრე არა მა. თუ არ ვცდები სიმან თაფ კუფ პეი ალეფ, თუ არ ვცდები. თქმა ნახული რამაში, ნუ იქ წერია უნდა იყოს იმ ადგილზე. ასე თუ ისე ეშ მაკორეზე. სანამ სალოცავში წავალთ, ოჯახში ჩვენ ვანთლებთ ორნაის სანთლებს. ვანთებთ ნეროთ ლებეთინ, მიცვალებულების სახელებზე ინთება სანთლები და ვანთებთ მეორე წყობა სანთლების, რომელიც არის ცოცხლების სანთლები. თითო ერთმა ოჯახის წევრმა უნდა ანთოს თავის ხელით, ასე იყო ჩვენი ტრადიცია, მინაგი, ან დედა ანთებდა ყველა სახელზე, ყველა ოჯახის წევრის სახელზე, მიცოცხლოს გამჩემა ეს, მიცოცხლოს გამჩემა და ასე ყველა სახელებზე, ამას ქვია ნეროთ ახაიმ. მკვდრების ცალკე, ცოცხლების ცალკე გამჩენმა დაგვწეროს ბედნიერი წელიწადზე ამენ. ამასაც კაბალაში დიდი მაკორი გააჩნია, რო იცოდეთ, მოყვანილია პოსკიმებში. ქალები როცა ანთებენ სანთელს, იტყვიან, როგორც არის გემარაში მოყვანილი მასალ ფსახიმში, 53 პურცელი მეორე გვერდით წერავს გემარა. მაკომ შენააგუ ლეადლიკ ნეროთ იომ აქიფურიმ მადლიკინ. სადაც მინაგი იყო. მაგრამ ყველა ადგილზე არ იყო ეს მინაგი მიღებული. თალმუდ მოყავს ეს მინაგი, როში წერავს რაბენუ აშერი ადგილზე, კაი მინაგი არისო და ამიტომ აშკენაზის ქალები, ყველა ქალები ანთებენ ნეროთ იომ ამას კურთხება აქვს. ბარუხ ატა ჰაშემ, ელოკენუ მელეხ აშერ კიდეშანუ ბემიცვოთ ავიცონ ლეადლიკ ნერ შელ იომ აქიფურიმ. ასე იყო ჩვენი მინაგიც და ჩვენ ვაგრძელებთ ამ მინაგს. אפילו שמרדכי כתב לא להגיד בגלל שזה ברכה על מנהג ולא מברכים, בכל אופן מרן גם הביא את הדין הזה, לכן ჩვენ ასე თუ ისე ვაკურთხებთ და אנחנו ბევადაი ჩვენი მინაგი კი იყო ამ სანთლის კურთხება. არის ადამიანები, რომელსაც რომ მარხვა მათთვის არ შეიძლება და ძალიან გთხოვთ, ნუ იქნებით თორაზე მეტი ცადიკი. თორამ დაგვიწერა კანონები. როგორც დაწერა თორამ, ვინ უნდა იმარხულოს და ბარბინა თუ არ იმარხულა, ჯამთელმა ქარეთი აწერია, ყველა გადაარჩინოს და დაგვიცვას გამჩენმა. ასე არის კაცი, რომელსაც არ ემარხულება და ის მარხულობს. უნდა ეჭამოს, უნდა ჭამოს წამალი ცვამ, დალიე წამალი. ეხლა აქ ისინი ორი სიტყვით მაინც როგორ უნდა გააკეთოს მასით მამამყოფმა ადამიანებმა. წამალი თუ გაქვთ მარტო დასალევი, უმრავლესად წამლები გვაქვს დასალევი. ეს გულის ამანტყოფები, ქლაიოთ და ასეთები. ამას ვერ ეხლა ერთ წელიწად იყო რომ უწყლოდ გადავყლაპე და კინაღამ ლო ალეხემ ბარბინა. მიმჯელე რომ არ მინდოდა წყლის დალევა. ნუ მომიხდა. ძალიან ცუდად გავხდი და ფასად დამიჩნდა კინაღამ ქიფური. ამიტომ ძალიან გთხოვთ. ნუ იქნებით მეტი ჭკვიანზე ჭკვიანები. ალახა ბრძანებს, ხო? ალახა ბრძანებს, თუ არისო პახოთ მერევიყით. რევიყითის დაბლა თუ არისო, პატარა მოსვი, პატარა ცოტათი რაც გჭირდება. ეს არის დაახლოებით 30 გრამი, დაახლოებით ვლაპარაკობ. 30 გრამი, 32 გრამი, რომელიც პახოთ მერევიყით არის, იმიტომ რევიყითი გამოდის 86 გრამი, როგორც არის მოყვანილი 86 გრამი არ შევალ ახლა აგაონ მივინას იმაში, ნუ მე ვამბობ რაც არის მიღებული 86 გრამი და ნუ ჩვენ ვაკეთებთ დაბალზე გადავდივარ, დაბალზე ლებათა, პახოთ მერევიყით, აფილუ მიხაცი რევიყით, რომელიც 30-32 გრამი წყალი თუ არის პატარათი, რო დალიო შენი ტაბლეტკა და ამით იკმარო. ზე მასპიკ, ვიშეც არის ბემეთ, ზე მასპიკ მიშვილო. ნუ გაიალებთ, ნუ იტყვი რომ აი მამცენ უფლებაო წამლის დალებისაო და ნუ დაიწყე რეალალოს და ცოტა დაგჭა ახლა ღვინოებსაც დაიწყებ კენა დალევას. ნო, ყველაფერ აქვს თავის ალახა, თავის დინი, იცოდეთ, გაუფრთხილდით, რო იცოდეთ ეს ალახა კარგად. ჭამაზეა ლაპარაკი კიდე, თუ ვინც უნდა ჭამოს და ექიმი ამბობს რომ ფიზიკურად ტანი ვერ ძლევს, თუ არ ჭამა იმ ადამიანმა, იმანაც 30 გრამამდე რო ჭამოს, მერე 10 წუთი გავიდეს, კიდე 30 გრამი თუ ჭირდება რაოდენობის ჭამა რაღაცის, გააკეთეთ, დაალაგეთ ისე რომ 30-30 გრამებად რაღაცნაირად გააკეთეთ, ვისაც მართლა გწამთ და გჯერათ და მორწმუნე ხარ და გამჩენი გიყვართ, ასეა საჭირო. როგორც წამლებს ზომამ და ასე არ აიღებ და არ თოხლაობ წამლებ, ბოდიში, ასე უზომოთ ნუ ჭამ. გააკეთე ალახით, თუ ალახამ გაგიალნა, როგორ და რაფერ. მხოლოდ არ გააკეთო რომ მიყოლებულად ერთ ბაშად რო ჭამო. ჭამე ცოტა-ცოტა, კატან, რომ მაინც შეგეთვალოს რაღაცნაირად ქიფურის მარხვაში და ცოტათი რაც შეგიძლია რომ შენ თავს შენ ჯანმრთელობა შეინახო და გაუფრთხილდე მაგ ამბავს. ქალი რომელიც რომ ნამშობიერები ქალია, სამ დღეში არ ემარხულება. სამ დღეში ნამშობიერ ქალ არ ემარხულება. არიან ამბობენ 7 დღემდე, არ შევალ ახლა მაგაში ფოსკიმში არის, შევკითხე თქვენ რაბებს, თუ ყავს ეგ კაი ნასწავლი რაბები თქვენ არემარეში, სამწუხაროდ ბევრი არიან, ბევრი ძალიან, რომელიც არის მისი ალახა და წვიდამენ მარჯვენა მარცხენას, ნუ არ იცი რა ვთქვა მაგნაირ ხალხზე. ჯერ ნასწავლი არა ხარ, არც გესმის, არ იცი, ეგე? უნდა გაუფრთხილდეს ადამიანმა თავისა, მაგრამ თუ არა და აგერ არის ტელეფონი, შეგიძლიათ იკითხოთ და რაბებს შეეკითხეთ, არის რამოდენიმე რაბები ისრაელში, რომელსაც შეგიძლიათ ნამდვილად შეეკითხოთ, იმიტომ ბარუხ ჰაშემ, იგუდ რაბანიმის რაბები არიან, ყველა კარგად იცის ალახა, ბარუხ ჰაშემ, შენთანაც ჩემთანაც შეგიძლიათ დარეკოთ, აგერა ვარ ბარუხ ჰაშემ. არის კიდე რაბები, რომელსაც ვენდობი ალახის საკითხებში არის ახალ მოშიაშვილის რაბი არის ერთი აქ აშდოდში, ახალგაზრდა რაბი მიხეილ მოშიაშვილი უმაღლესი რაბია კაცო. ასეა მეირი, ჩემი თალმიდი მეირ მოშიაშვილი, უმაღლესი რაბი, რაბი ზებულუნ ტორიკაშვილი აშდოდში რო არის. ძალიან ნასწავლი ადამიანი და მით უმეტეს ჩვენ მინაგებთ ყველანი ესენი უფრთხილდებიან, რა თქმა უნდა რომ შეგიძლიათ ამ ადამიანებს შეეკითხოთ და მაგათან გაიაროთ ეს ალახოტები და ასე რომ პახოტო იოთერ ჩვენ ვილაპარაკეთ ყველა თემებზე, რაც რომ ეხება ამ ჩვენ ჯამათების ამბავს და ამ ჩვენ მინაგების ამბავს. ლოცვებში როგორ არის ტრადიციები, ეს ყველა ლოცვამ იცის თავისებურად, ბარუხ ჰაშემ, ჩვენმა სალოცავებმა გაუფრთხილდით გაბეებმა, რომ არაფერი მინაგი არ დაარღვიონ ჩვენ ჯამაათებმა. და თუ ყავს ხაზნები, რომლებიც არის მარაკოელები, სხვადასხვა აიდადან მოყვანილი, რომ ვერ ნახეთ ქართველი რაბი, ხაზანი, წამკითხველი რაღაცა, იმათმა არ იციან ჩვენი ტრადიციები და ასწავლეთ ჩვენი ტრადიციები. არავით არის რომ მაგათმა შემოაჯნენ ჩვენ ჯამაათებს და ამხელა ჯამაათები გაიყვანონ ერთი კაცის ჭკუაზე და ყოველ დღე შეუცვალონ როგორც მარტი და აპრილი ალახა და დინი. დღეს ამ ალახას გამოუცხადებენ, ხვალ იმ ალახას გამოუცხადებენ, გააგიჟენ ხალხი კაცო. ამას ერთმა რო გამოაცხადა როშ ჰაშანაშიო რო აკურთხებთო ხილობაზეო, კვახი არ იყოსო მოხარჩული კვახიო. მოხარჩული არ შეიძლებაო. უალეხე. ხალხი ჭამს, ცხოვრება ამიერიდან მოდის სულ ჩვენ ოჯახებში როშ ჰაშანის ღამეს კვახი მოხარჩული და არაო, მოხარჩული არაო და ამაზე რა ამბავი წავიდა. იმიტომ გაფრთხილეთ ამნაირი ხახმებიდან და რაბებიდან, რომლებიც არიან იევოიში, ანი კორე ლაემ, შემოყვანილები, შემოგზანილები გარედან, რომლებიც თავიანთ ტრადიციებით აკეთებენ, რაღაცას აკეთებენ და ამდენი არ იციან საწყლებმა ალბათ ჩვენი მინაგები და ამიტომ არ გაუფრთხილდით ამ ამბავს. ხო, ასე კიდევ არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენი ტრადიციით მარილი და შაქარი სტოლზე დევს ერთად, ერთმანეთის გვერდში. იყო კიდე ჩვენში თაფლსაც დებდნენ ზოგ ადგილებზე და ასე რომ მთელი ეს დღეები დაწყებული როშ ჰაშანიდან დასრულებული სუქოთის ბოლო დღეებამდე სიმხათ თორის დღის ჩათვლით ჩვენი მინაგი ტრადიცია ენგრეთ იყო, ასე იყო. არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ საფლავებზე დაწყებული სუქოთიდან აღარ გავდივართ, რო იცოდეთ. სუქოთიდან დაწყებული მთელი თვე არ გავალ თვის ბოლომდე როშ ხოდეშის ჩათვლით. როშ ხოდეშ ხეშვანიდან გავდივართ საფლავზე და მანამდე არის ზოგ ადგილებზე გადიოდნენ, არის ზოგ ადგილებზე არ გადიოდნენ, მაგრამ არ არის ისური, იმიტომ კიდე მიდათადინია. ქიპურის შემდეგ კიდე მიდათადინი ტრიალობს კიდე, სანამ შემობრძანდება ერევ სუქოთ. ასე რომ შეგიძლიათ კიდე საფლავებზე გადასვლა კიდევ ამ დღეებში יש אפשרות להקל בזה שאלו, ואני נותן את ההוראה, אין בזה איסור. אין בזה איסור, אבל אני אומר, עדיף יותר בדברים האלה לשאול את הרבנים שלכם. თქვენ კუთხუ რაბებს შეეკითხეთ, ჩვენი მინაგებით დაიცავით, შეინახეთ, ძალიან გთხოვთ. მაგარია ქიპურის დღე. ყველა ცოდობრალ პატიობს ადამიანს აკადოშ ბარუხუ. მხოლოდ რაც რომ ეხება ადამიანთა გამჩენ შუა. მაგრამ რაც რომ ეხება ადამიან და ადამიანის შუა, ამას არ პატიობს ქიპური და გაუფრთხილდით. უნდა მოიხადოთ ერთმანეთთან მეხილა. მოხადეთ ერთმანეთ ბოდიში. გაგაწმილე, ცუდი ვთქვი, ცუდი გამამივიდა პირიდან. არ მეგერიდოთ. თქვით მეხილა. მიდით, ჩაკარით ხელი ერთმანეთს, შეეხუთეთ ერთმანეთს, ბოდიში მოხადეთ ერთმანეთს. არის თალმუდში, ასხე თაღანითში უნდა იყოს, მე-20 ხურცელზე თუ არ ვცდები. გემარას მოყავს იქანა რიბი ელყაზარ, რიბი შიმღონ ბენ ელყაზარ. ასე იქანა ნუსხა, რაბენუ ხანანელის ნუსახი. რაბენუ ხანანელი ხო აქ პირუში თალმუდზე გემარაზე იქანა ნახეთ, ასე მოყავს ნუსხა. ამრამისერმა სახელათაო რიბიში მოყოლ ბენ ელყაზარიო. არა როგორც წერია, გმარაში სხვანაირად. და ძალიან დიდი ნასწავლი კაცი იყო. რაბისთან სწავლობდა, დიდ თორა ისწავლა, ძალიან დატვირთული თორით. ათობით წლები სწავლობდა თორას და გზაზე მოდის ბრუნდება თავის სახლისკენ. ჯამაათმა მიიღო რაბათ უკვე თავის კუთხეში არემარეში, წერილი მოწერენ, რაბი იქნები ჩვენი ალუფენუ იუდაყენუ, გეონენუ. მზადებოდნენ რაბები. პაპას აქ მოყოლილი პაპას წაღანა ვამბობდი. რა მოშე კატანი მოდიოდა ჩვენთან, რა მოშე კატანი. ყოველთვის ჩემ ლოგინზე წვებოდა. განთქმული ამბავია, ყველამ იცის ეს. სულ ჩემ ლოგინზე. მიზნები არ უთქვია დედაჩემ რაბისთვის, რაბი მობრძანდით, აი ამ ოთახში შებრძანდით, აქ იყავით, აქ დასახლდით, დაბინავდით, არა. თვითონ რაბი პირველად რომ მოვიდა პირველად ჩვენ ოჯახში, თავის პატარა ჩამოდანები ქონდა რაღაცა ხელში ერქვა სუმკაცავით. პირდაპირ რომ შემოვიდა თუ არა სახლში, თვითონ თავის ფეხით წავიდა და ჩემ ოთახში სადაც მე ვწევარ, სადაც ვიწექი, იქანა ორი საწოლი კრავოტი იყო, ერთი ჩემი ძმა იცხაკის და მეორე ჩემი. და რაბი ჩემ ლოგინზე დადვა ყველაფერი და დედას ეუბნება ქალბატონო ლეა, ხო არ გეწყინება ეს ლოგინი ავირჩიე. ეს განთქმულია. შეკითხეთ მამაჩემ მოგვიპოვათ ეს განთქმულია იცხაკმა ყველამ იცის ეს ჩემ ყოველთვი ლაპარაკობენ მაგაზე. ხო და მაგ ლოგინზე იწვა ყოველთვი რაბი და მამაჩემ აქ მოყოლილი ერთხელაო რაბი როცა დაძინებული იყო გავბედეო და კარები შევაღე და მინდოდა რომ ენახა რაბი და აი ამ მედაბერო ლაპარაკობდა. ესე იგი სინათლე არ იყო, ჩამქრალი იყო სინათლე, მაგრამ რაბი ლაპარაკობდა, კაცო, ვიღაცას ელაპარაკებოდა. ელაპარაკებოდა ვიღაცას, აი ამ მედაბერი მიშო. ხო, რა მოშაკატან თვალყურში არ ესხმოდა ხო ისე კარგად. რაბი ვერც გაიგებდა, ვინ თუ ვაფშე არაფერი შეხედა და რაბის შეეკითხა მეორე დღეს, რაბიო, წუხილი რომ ჩავიარეო თქვენ ოთახთანაო, ხმები მესმოდაო და ბოდიშიო კარები შევაღეო და ლაპარაკის დაგინახე რომ ლაპარაკობდი. შვილო, პაპასთვინ აქვს ნათქვამი ეს სიტყვები. შვილო, კიო, ლაპარაკობდიო. გემემეცხადა რაც გემემეცხადაო და ანგელოზი იყო ვიღაცაო და იმასთან მქონდა ლაპარაკი პირდაპირ სიზმარში. ესე იგი, რა რაბები იყვნენ, ბიჭო, რა რაბები გვყავდა ჩვენე არ წახვიდეთ შო, საქართველოში ვლაპარაკობ. ახლა თორაში იყვნენ ტაბულები თორაში. მხელა ხალხი იყვნენ. რაბი მოშე კატან. კატანი და გადოლი ბრძანდებოდა. გადოლ! ხაფეც ხაიმის ტალმიდი ბრძანდებოდა. ხაფეც ხაიმის ტალმიდი. რაბი ხახამ იაკობ დავარაშვილი მოყოლილი აქვს მამაჩემისთვის. რაბი ხახამ იაკობ დავარაშვილი. მეო 1924 წელსაო, პაპა ამბობს 22 წელიო. ეხლა აქ ცოტა ნუ ნახვა უნდა მის ნაწერებში, თუმცა ეს ამბავი მიწერია შვილო ყველაფერი გადავხედა, მაგრამ მე მგონი 24 იყო, მაგრამ დავტევოთ ასე. წავედიო მეო რასტოვშიო. რაბი ხახამ იაკობ დავარაშვილი მიდის რასტოვში ადმორ რაიაცთან. ადმორი მაშინ ბრძანდებოდა ლუბავიჩის ადმორ რებე, წინა რებე, ეს რებე არა, ამის წინ რაბი იოსეფ იცხაკი ბრძანდებოდა მაშინ რასტოვში და 26-ში 1926-ში წავიდა ამერიკისკენ. და 24-ში კიდევ აქ იყვნენ. ხო და ჩავედითო და ჩემთან ერთად იყო ერთი იაკობაშვილიო, ერთი კაცი და მეორე მაწონაშვილიო. ესე იგი სამი კაცი წავიდნენ. ჩააკითხენ რაბის, კურთხება მიიღენ ამათმა, ყველაფერი, ჯერ რაბი იაკობ დავარაშვილი ამ ორმა კაცმა ჯამათის წევრმა გააცილა. მაგრამ გაცილება კი არ იყო მარტო ვაგზალისკენ. ჩაყვანით, ჩაყვენ რასტოვში და მერე კურთხება მიიღენ ადმორიდან, შეხვდნენ ადმორ და მერე დაბრუნდნენ ხელახლად ქუთაისში. და რაბი იაკობმა მე დავრჩი მაქანაო. და სად ვიწექიო, ადგილი არ იყო, დასაწოლი ადგილიო და რაბის ადმორის ოჯახშიო, სტოლის ქვეშ გამიწყენო სტოლი სადაც იყო იქანა და იქანა ვიწექიო. შემოვარდა ვიღაცა კაციო შუაღამესაო, რაბის ადმორ ელაპარაკა რაღაცაზეო და გამოვარდა ადმორმაო და 1924 წელია და დაიძახაო რაბი დავით ჯანაშვილი ნინცაბ მხიცათ შელ კედოში მეტეორიმო. რო აბრძანდა რაბი დავით ჯანაშვილი, რომელმაც დაწერა დელენი. აი არაბები იყვნენ. 1924 როცა რაბი დახურიდნენ, რაბი ხახამ დავით ჯანაშვილი. დიდი რაბები ყავდნენ. ესე იგი ადმორმა რაიაცმა ნებუი წინასწარმეტყველობით გააცხადა, რომ რაბი ხახამ დავით ჯანაშვილი ნიცა ბიმხიცათა შელ კედოშიმ ვეტეორიმ, მისი ნეშამა მაღლა არის ასულიო. მოშე აკატანი ანგელოზები ლაპარაკებოდა. რაბი დავით ჯანაშვილი ბემეხიცათა შელ კედოშიმ ვეტეორიმ. რა რაბები ყავდა საქართველოს? თქვით ეხლა ბატონო. ყველა თაობაშია. ხო, ვბრუნდები ამ რაბის, რაბი შიმყონ ბენ ელყაზარ, რომელიც ასე წერს რაბენუ ხანანელი, თითო რან ასწავლი, დატვირთული, უკვე ქთაბ რაბანუთი გამოუგზავნენ თავის ქალაქიდან, მიიღენ რაბა, ჩამოდის გზაზე მოდის და გზაზე როცა მოდის, შემოხვდა გზაზე ერთი ადამიანი. შალომ ყალეხემ ბატონო რაბიო. და ეგ კაცი იყო მახინჯის სახით, რო არა შეხედულება ქონდა, მე ხო ვარ? ძალიან მახინჯი შეხედულობით, რო არა შეცვლილი სახე, ყველაფერი წვერი, თვალები გადაბრიალებული რაღაცნაირად და შენეო ამან რაბიმ მოგვიდა ხერა შეცდომა. შენეო შენ ამხანაგებ მოიკითხე, შენი ამხანაგებიო და უთხარი შალომ ყალეხებიო. ისეუნებიო შენეო. შალომ ყალეხემსაო. ჩაიხედე სარკეში რას გავხარო. თორე ნასწავლი კი არის. მაგარი ნასწავლია. ეუნება ეს კაცი ბატონო ჩემო, ჩემთან რა გინდაო? მიდიო იმ ოსტატთან, ხელოსანთან, იმ გამჩენთან, რომელმაც გამაჩინა და იმას შეთხოვე და უთხარიო, შენი საყვედურითაო, რატო გააჩინე ასეთი მახინჯი კაცი ყოლაფზე? გამაჩინა ჩემი თავიო. მან გამაჩინა ჩემო ღმერთო. ლეხ ლეუმან შებრანი ვემორლო მადუა ბარათა მე ხო არ ქაზებე ყოლამხა. ჩამოდის რაბი ცხენიდან და ბოდიშს თხოვს. შევცდიო აპატია, არაპატია. არაპატია. შემოდის რაბი ქალაქში, სადაც უნდა შემოვიდეს, რომელ ქალაქშიც რაბად ნიშნავენ და მიიღენ, ცერემონია, დიდი ამბავი, აფიშები, მორენუ რაბენუ, ჩვენი რაბი, მასწავლებელი, დანიშნული, გაონ ყოლამ. გამოდის ეგ კაცი და ეუნება ამათ, ვინ არისო თქვენი რაბიო? ესეო. ეს თუ რაბი არისო, მნერები არ გამრავლდა ისრაელშიო. მისი რაბი არის ეს? ასე მომიხდა ამასთან, რომ გასულ მითხრა გზაშიო, ხო არის. ამას არ ჯერაო? თორის პატრონი თუ არისო? არ იცისო რომ ერთი ბრძანდება ვინც გააჩინა ქვეყანაო? მოკლედ ეს ღარიბი კაცი იყო ელიაუ ანაბი. გემანამ და ჭკუის სასწავლებლად გამოუშენ ამასთან. მისი მინუსი იცოდა გამჩენმა ამ კაცს, ამ რაბის. თორით მაგარი. რა მინდა რო ვთქვა? შეიძლება თორით მაგარი იყო ადამიანი. ყველაფრით, მაგრამ პრინციპისტი კი არ უნდა იყო. გაკაჟებული კი არ უნდა იყო. შენი თავის მომაღლებით და სიამაყით კი არ უნდა იყო სავსე. დამწყნარდი ადამიანის შვილი ხარ. შენ და ის ერთ და იგივე ხართ. მაშინ იდიდღულე ადამიანო, თუ ვინმე მოგიწერავს ხელს, რომ მარადიული სიცოცხლით იცოცხლებ და არ მოკვდები ამ ქვეყნიდან. რა გადიდღულებს? შეცოდე ადამიანთან, ბოდიში მოხადე. აიჭყვა ასწვლა ელიაუ ანაბიმ და ტყუილად არ იყო ესე. გამოგზანილი იყო ელიაუ ანაბი, რო ეს რაბი დიდი მომავალი ქონდა და ე მინუსი მეეშორებინათ ამ რაბიდან. მოაშორეს ეს მინუსი. ჯამათმაც ბოდიში მოხადა ყველაფერი და უთხრა ამათ მეო გამოგზანილი ვარ გამჩენიდანაო ამისთვის რომ ახლა გაიგო ამან თავის უკვე თავის მინუსიო და გამოასწორა ნამდვილად და დადგა მერე შემდეგში ძალიან ძლიერი რაბი. ისწავლეთ აქედან, რაც არ უნდა ნასწავლი იყო, წამკითხველი იყო თორის, მცოდნე იყო, გამაფირულშებელი, კომენტრების გამკეთებელი. მთელი თორა რო გადააბულბულო მარჯვნივ მარცხნივ, ყველაფერი რო იცოდე. მან ნატად არ ღირხარ. თუ ადამიან და ადამიანის შორის ადამიანი რაღაცა იჭრელი უნდა იყო გამჩენთანაც შეთელებული და ადამიანთანაც. ჩვენ ქიპურის დღეში რო დავდგებით და დავიწყებთ ლოცვებს, ტრადიციულად ვაცხადებ ქოლ ნიდრეს წინეთ მიყვარს გამოცხადება. ჯამათო თუ ვინმეს გაწყეინეთ, ყველას ბოდიშს ვთხოვ. სულ ყველას. აქანაც ჩვენი ეთერი ტარდება წელიწადი. წელიწადზე მეტი უკვე ბარუხ-ჰაშემ. გაკვეთილები. შეიძლება ვინმე მეძებს ტელეფონზე, ყოველთვის არა ვარ. ბოდიშს ვთხოვი რომ. მე ჩემი პრობლემები მაქვს ჯანმრთელობის. სამჯერ დიალიზას ვიკეთებ კვირაში. მერე ის დიალიზის დღეები უკვე გამოთიშულიც ვარ, ძალაც აღარა მაქვს. შეიძლება წესიერად ვერ ვხედავ ზოგიერთ. შეიძლება მეტი ყურადღება უნდა მივაქციო. ანუ სასამართლოში ბედინში ქვეყანა ამბებია, რამდენი თიკებია დედა, თავის ტკივილია ზოგჯერ დღეს იმდენი გავაკეთეთ და იმდენი ვიმუშავე დღესაც. მერე ხვალეც კიდე ქიმიური შემომწარების წინა დღე რამდენი მუშაობა. შეიძლება ვინმესთან წესიერად ვერ მოგიქეცით, ვერ ვილაპარაკეთ, ან დავწერეთ, ან ცოტა ვაწყეინეთ. ყველას ბოდიშს ვთხოვ, გულით, სულით მართლა. ბემეთ ვამბობ, ყველა მიყვარს ჩვენ ჯამაათის წევრი. გარეთული ხალხი, ყველასთან ვარ ძალიან სიყვარულობით. საერთო ტიპი ვარ ამანაირი, ყველა გაჩენილი, რამჩენის მიყვარს. ვერ ვიტან კატას რო ვნახულობ, რომ მშა წყალი წორია, შივა, იმას ვიწყალებ. არა, შემიძლია გული მაქვს სხვანაირი, მაგრამ ზოგჯერ ჩვენც ადამიანები ვართ, სუსტები ვართ. ეს არის ჩვენი მინუსი, ბასარვ ადამიანების მინუსი და მეც ბოდიშს ვთხოვი რომ ყველასთან. დაგვიყენოს ღმერთმა წელიწადი ბედნიერი, დოლათიანი, სიკეთიანი, იხარეთ, იბედნიერეთ. სულ სიკეთე მოგცეთ გამჩემა. ბედნიერება შეგძინოთ აკადოშ ბარუხუ. და გამჩემ თხოვ აკადოშ ბარუხუს. ღმერთო ყოვლისაო. მიიღე ისრაელის ნალოცი. ყოფილიყოს დაიენო. რო დავდგები თეფილათ აყაბოდას რო ვამბობ. რაბი მოშე აკატანი მაგონდება კიდე. მე მახსოვს მაგის გვერდში ვიწექი. მაგრო მოდიოდა ჩვენთან ერთი თვით ადრე. ქიფურის წინეთ ერთი თვით ადრე დადგებოდა რაბი და მახსოვს თავაქნა და ვეაქოვანი ვეაყა ასე აღომედი ბაყაზარო ხელებ რო აქნევდა ასე აი ის ამავიწყდება კაცო. შეკითხავ პაპამ იყო, ჯამაათმა იყო, რაბიო ამაზე რო ბრუნდები ყოველთვისო ქიფურის წინეთაო ერთი თვით ადრე მასხეთიო მას ვსწავლობო. ქოენმა უნდა იცოდესო რას მუშაობს გამჩენთან ქოენ გადოლი რო შედისო რა უნდა გააკეთოს, რა უნდა ჩაისვას, რაფერი უნდა გაიხადოს, როგორ უნდა იტებილაოს, კეტორეთი როდის უნდა აიტანოს, კორბან ციმურ როდის უნდა დაკლას, თავის ოჯახის როდის უნდა მიიტანოს. ეს ყველა ალახოთებია ქვეყანაო და ჩვენ რომ ვყვებით ჩვენი მონაყოლი თუ გინდა ნამსახურები იყოს გამჩენთანაო. თუ გინდა რომ მართლა იყოს, უნდა იცოდე რას ამბობ ადამიანო. ამიტომ ბრუნდები ვიაქოანი ვიაყა. ეი ჯამაათ უთხარ ჯამაათ წასულ კვირაში. ხენა ქოენ გადოლი შევიდოდა კოდეშ აკოდაშიმში. აი ამაზე მასე. აშხებებდა ხო ასე? სისხლს აშხებებდა აერში ასე. კენეგედა პაროხეთ. და რა სიტყვა და რა ემონე ვეომე. ახათ ახატ ახატ ვე ახატ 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 უშტაიმ ახატ ახატ ვე შალოშ. შემად ვიკითხე რა არის ახატ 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 სულ ახატ ვე შალოშ ახატ ვე არბა ახატ ვე ხამეშ ახატ ვე შეშ ახატ ვე შევა. გაითვალე წესიერად ეხად შტაიმ შალოშ არბა 1 2 3 4 5 7. რა არის 1 1 და 1 1 1 და 2 1 1 და 3. ასე. რო ისწავლოთ რასაც რამა რაბი მოშე ისრაელში მაგაზე. რასაც წერავს. სედერ აყაბოდა რამხელა ღმარი იცით? სედერ აყაბოდა წესიერად წამკითხველი ამისი გრძნობს შიგნით კოდეშ-აკოდაშიმში. რა არის იცი ამის სეკრეტი? იაცერ არაღ შვიდი სახელი ქვია. და ჩვენ ქიფურში იაცერ არაღ ვაბატლებთ ყოლმიდან. მთელი კვირის, მთელი წლის განმავლობაში მუშაობს იაცერ არაღი, ქიფურში არ აქვს უფლება რომ იმუშაოს. ვე ასერ ასატან მილეფანენუ უმეახარენუ. ასატან გემატარია რამდენი გამოდის? 364. 365 დღეა წელიწადში. ერთი დღე არის შვიდაშია გაშვებული. გამჩენი უშვებს. სატან ვაუქმებთ კვლავ ქიფურის დღეს. რას ვამბობთ? იაცერატო მარტო ერთ სახელი ქვია, იაცერატო. კაი იაცერი. გაჩენის გაჩენილი, კაი ანგელოზი, კაი დამრიგებელი, კაი გზაზე გამკაფავი, მასწავლებელი, დამყენებელი. ვამბობთ ახათ ერთი იაცერატოვი რო არისო, ახათ ვე ახათ. უქენეგედოთო ეხათ. შვიდი სახელი ქვია იაცერარასაო. ერთ სახელ პირველ სახელ ვაბატლებო. ის იყო ქოენ გადოლის ყაბოდა. ლევატელ ეტა ქოახ შელა იაცერ არახ. כוח ראשון, אחת ושתיים, לבטל את הכוח השני שלו. כמה הוא კმებ, כמה პატილებ, მოსპობ გავანადგურებ იმ მეორე ძალას, რომელიც აქ იცერ არა. მერე მესამე, მერე მეოთხე, ამიტომ ყოველ თითო ერთზე ახათ, ყოველთვი ვამბობთ ახათ. იეხათმა დაძლოსო იმ მესამეს, იმ მეოთხეს, იმ მეხუთეს, მეშვიდეს, მეექვსეს და მეშვიდესო. ხე რა სეკრეტები არის და რა შეკეტანი ამას მომაყურებდა. ამიტომ გეუნებით. ლოცვას ძალა გააჩნია. გევეწყოთ, გევემზადოთ, ტანით, ფიზიკურად, მიკვით, ზედაკით, გაცემით, შემოვლებით, სანთლის სანთებით, ყველაფრით დავდგეთ და ვილოცოთ გამჩენთან. და როცა რო ვიტყვით შეხიანო ვიკიე მანო ქიპურის ღამეს, მე იგიყანოლა ზემანაზე, გამჩენ თხოვთ რომ როგორც წრეულ დაგვასწრე და ეს ერთი წელიწადი კიდევ ჩავიარეთ მშვიდობით. დაგვასწრე მრავალ წლებს, გვაცოცხლე და გვამყოფე ღმერთო, დაგლოცავს ყველას ჟანატოვა, გმარ ხატიმატოვა, აცლახა, არვახა, დაიწერეთ სიკეთეზე, დაიბეჭდეთ კეთილზე, მოგინიჭოთ ღმერთმა რაც არსებობს სიკეთე მსოფლიოში, სიმდიდრე ფიზიკური, სიმდიდრე სულიერი, წინ წასვლა და მომაღლება. შევხვდეთ შემდეგში სუქოთს, მამავალში სუქოთს, ნამდვილი სიმხიარული და მალე მაშიახის მობრძანებით. უბალე ციონ გოელ, ხენი ეირაცონ, ვენომარ ამენ.